მშვიდობისა 14 მარტია და განთიადი სტუდიიდან კახა მიქიაშვილი და რუსიდან გეჯაძე მოგესალმებით. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლები, ყველა სასიამოვნო დღეს გისურვებ. მივესალმები ვაც ვინ შეიძლება პირველად ვიყურებს ამ ბავშვებს, რომლებიც ეკრანთან სხედან, ყველა სალამი ჩვენგან. სასიამოვნო დღეს გისურვებ და საათნახევრის განმავლობაში შევეცდებით საინტერესო გადაცემა შემოგთავაზოთ. ვიდრე წარმოგიდგენთ სტუმრებს, ბუნებრივია გაგაცნობთ საეკლესიო კალენდარს. დღეს 14 მარტს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენიებს და ადიდებს ღირსმოწამე ევდოკიას, მოწამეეთ ნესტორს, ტრიბიმს, ანტონინას, მარკელეს და ღირს დომნინას. მათი შემწეობა გეწევოდეთ, რაც შეეხება სტუმრებს. ბოლო დროს მოდაჩემოსული ათეიზმის საუბარი, კანტონად ითვლებათ და უშუალოდ ეკლესიაზე კრიტიკული დამოკიდებულების იქნება. ამ თემებზე ჩვენი სტუმარი იქნება ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღოლი, მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭეკაიძე. შენდობის დღეს ქვეყნის სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტებმა სამების საკათედრო ტაძრისკენ მსვლელობა მოაწყვეს და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს შეხვდნენ. ახალგაზრდების ინიციატივის შესახებ უფრო ცვლად საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის დამფუძნებელი რეზი გურგენიძე და შოთა კეზერაშვილი საუბრებენ. როგორ მიმდინარეობს საქართველოში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაციის პროცესი? ამ თემაზე სასწაუბროთ ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონი ნიკოლოზ და საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის აკადემიური სახელმწიფო ანსამბლი რუსთავი 50 წლისაა. უფრო ცვლად ჩვენი სტუმრები საუბრებენ თუ რა ღონისძიებები იქნება დაგეგმილი ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით. ბატონი ანზორ ერქომაიშვილი ანსამბლ რუსთავის დამფუძნებელი და ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ნატროშვილი იქნებიან განთიადის სტუმრები. საინტერესო გადაცემა გელოდება წინ და მე ვფიქრობ არანაკლებ საჭირო და აუცილებელია ვიმეთხოვოთ სწორად ბარბარიზმების გარეშე და ასე ავიცოდეთ იმ სიტყვების ეტიმოლოგია, რომელსაც ძალიან ხშირად ვთხოვთ და ხანდახან არ ვიცით ხოლმე შინაარსი. სწორედ ამიტომ ჩვენთვის ძალიან საინტერესო ახლა რამდენიმე სიტყვის ეტიმოლოგიას და ბარბარიზმების ასარიდებელ ვიდეოს ვიხილავთ და შემდგომ უკვე დეკანოზის საბა ჭიკაიძე შემოგვიერთდება. შენს პირს შაქარი. აღმოსავლეთის ქვეყნებში იყო ტრადიცია. სასურველი, კარგი ამბის მომტანს შაქარს და ტკბილეულს შეაგებებდნენ. აღმოსავლეთის პოეზიაში ამ თემაზე უამრავი მხატვრული სახე შეიქმნა. შაქრით და ტკბილეულით შეხვედრის ტრადიციამ საქართველოშიც მოიკიდა ფეხი. ახალი წლის მეკვლეს შაქრის ნატეხით და ტკბილეულით ხვდებიან დღემდე. ამხანაგი ციხეწყლიანია, ზღუდე მაღალია, სიმაგრე დაურღვეველია. ასეთია ამხანაგი ქართველების განმარტებით. თუმცა ეს სიტყვა ქართულ ენაში საშუალო სპარსული ენის გავლენით დამკვიდრდა და ის სიტყვა სიტყვით თანამოსახლეს, ერთ ჭერქვეშ მცხოვრებს ნიშნავს. ომბუდსმენი მცდარია. სწორია ომბუდსმენი. წეროთ და ვიმეთყველოთ სწორად. სპორტსმენი. მცდარია. სწორია სპორტსმენი. წეროთ და ვიმეთყველოთ სწორად. მუსულმანი მცდარია. სწორია მუსლიმი. წეროთ და ვიმეთყველოთ სწორად. დრაივი, ბარბარიზმი. ქართულია მუხტი. დაიცავი, სახელმწიფო ენა. ლაითი, ბარბარიზმი. ქართულია სუბუქი. დაიცავი, სახელმწიფო ენა. ერთხელ ყველას მოგესალმებით, სასიამოვნო დღეს გისურვებთ, მხოლოდ იმისთვის რომ დილა საინტერესო წარიმართოს, უახლოეს საათნახევრის განმავლობაში ჩვენს ეთერს უნდა უყუროთ, რა თქმა უნდა, თქვენი სურვილისამებრ. ბოლო პერიოდში გამეფებული ათეიზმი და რაღაცნაირად კანტონად შემოსული თითქოს
თუ ეკლესიის მიმართ კრიტიკული ხარ, თუ სასულიერო პირებს ვანძღავ, ბოდიში ამ სიტყვისთვის, თითქოს კარგად თვითულობა და ისინი ვინც ეკლესიაში დადიან, ხანდახან უწოდებენ ბნელებს. რის გამოა ეს ყველაფერი დანერგილი, ამ თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარი გახლავთ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის დაძრხვის მსახური დეკანოზი საბაჭი კაიძე. ამასაც დილამშვიდობისა და ერთმა გაგახდა. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან კარგ თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. კარგი თემა ორი კუთხით შეიძლება ცუდია რომ ამ თემაზე გვიწევს საუბარი, მაგრამ კარგია რომ ჩვენ ამაზე რაღაცნაირად მოძღვრისგან მიიღებთ პასუხებს. უცნაური ტენდენცია იყო პერიოდი, როდესაც რამდენიმე წლის წინ რაღაცა ტალღა წამოვიდა ეკლესიისკენ, ახალგაზრდობის, ბრეულის და ის იყო მაშინ ჭყალებში მოდურით დადიოდი ეკლესიაში და ახლა თითქოს რაღაცნაირად სამორცხინოც არის ხანდახან გარკვეულ წრეებში საზოგადოების თუ დადიხარ ეკლესიაში და ხშირად ეკლესიას იძახებნელია, ჩამორჩენილია ხილსურხლის განვითარება და ასე შემდეგ. აი ათეიზმი. როგორ ფიქრობთ თქვენ ამასაბა ძალიან ხშირი ურთიერთობა გაქვთ ბრეულთან საზოგადოებასთან, მათ შორის თქვენ ტაძარში უმეტესობა ახალგაზრდები დადიან. რა არის მიზეზი ამ ყველაფრისა, რომ ვიღაცა შეიძლება ეთაკილება და ეს სირცხვილება რო თქვას რომ მე ვარ ეკლესიური, მე ყოს მოძღვარი, მე ვარ მაზიარებელი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თემა ძალიან მნიშვნელოვანია. მტკივნეული, რაც თავარია. ნუ რატო ეხა ჯერ თუ ეხა მიზეზებზე ვისაუბრებთ, რატომ არის რომ ეხა თქვა ადრე რამოდენიმე წლის წინ მართალია რომ ნამდვილად ისეთი მოდაში იყო თითქოს რომ რაღაცა ყოველას უნდა ყოველდღე მოძღვარი და ეულოთ ეკლესიაში და დღეს კიდევ თითქოს მოდაში შემოვიდა ათეიზმი. მოდა იცით როგორი რაღაცა დღეს არის ხვალე აღარ არის. უდმივად ცვალებადია და ის ადამიანები რომლებიც მოდის გამო მოვიდნენ ეკლესიაში და თქვა რაღაცა ფეხსაყოლილები მოვიდნენ იქ რა დაქალი დადიოდა შეყურებული დადიოდა ძმაკაცი დადიოდა და წამოდი ხარ იქ რა ცია კარგი ის არის სიტუაცია. აი ესეთი ადამიანები კი შეიძლება ამის გამო მიხვიდეთ თავიდან ეკლესიაში, მაგრამ მე აუცილებლად უნდა გაიაზრო რისთვის დადიხარ. აი ჩვენ სულ ამაზე ვამოხვილებთ ყურადღებას ყოველთვის, აი არ არსებობს შემთხვევა, არ არსებობს გადაგება, რომ ჩვენ ამაზე არ გავამოხვილებთ ყურადღება, რომ ეკლესიაში ადამიანის სიარული უნდა იყოს გააზრებული, ყოველი მისი ნაბიჯი უნდა იყოს გააზრებული, უნდა იცოდეს რას რისთვის აკეთებს და თუ არ აკეთებს, რატომ არ აკეთებს. და თუ ადამიანმა ამის გააზრება ვერ მოახდინა, ანუ თუ მხოლოდ და მხოლოდ ესეთ ფეხსაყოლილი და მოდასაყოლილი დარჩა მისი სიარული ეკლესიაში, აუცილებლად ის მერე მოდა შეიცვლება და შესაბამისად ეხა თუ მისთვის მოდა გამსაზღვრელი და წარმართველი ხო თქვათ ეხა მოდა შეიცვალა და შესაბამისად უკვე სხვა რამის ჩაიცმევს რა ეხა ჩვეულებრივი რაღაცაა რა და თქვათ ეხა თუ მანამდე ეკლესიურობა ეცვა შემდეგ ათეიზმს ჩაიცმევს და იმას მოიხდენს ესე ვთქვათ რა ადამიანი რომელსაც მოდა არ აინტერესებს და ქრისტე აინტერესებს და სიმართლე აინტერესებს მოდი ესე ვთქვათ სანამ ქრისტემდე მიხვალ ხო ეხა და სანამ აღმოაჩენ რომ ქრისტეა სიმართლე თუ შენ შინაგანად სიმართლე გაინტერესებს და მე ესე ვიტყვი რომ ყველა ადამიანს შინაგანად გული კარნახობს რაც არის სიმართლე უბრალოდ ეხლა ზოგი უყურებს ამას ზოგი არ უყურებს ზოგს მართლა უნდა და ზოგი გულწრფელია საკუთარ თავთან ზოგი არ არის აი ესეთ შემთხვევაში თუ შენ მართლა გაინტერესებს მიხვალ აუცილებლად ღმერთამდე მეც რაც დავაკვირდი კიდე რომ აი ეს ათეიზმის მოდაში შემოსვლა აი ვიდრე საკუთრივ ათეიზმზე ვისაუბრობთ ეხა ესეც მნიშვნელოვანი თემა ძალიან ეხა მართალს ამოკახა რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევს საუბარი ახალგაზრდებთან განსაკუთრებით ღმერთთან დაკავშირებით მე ზოგადად არ მიყვარს კამათი ღმერთის არსებობის შესახებ არავის არ ვეკამათები უბრალოდ თუ კი ადამიანში 1% ინტერესი მაინც არსებობს იმისა და აი ადამიანი თუ ეჭვშია უბრალოდ და ვიღაცამ დააეჭვა რომ ვიღაცა ვთქვათ ან ათეისტმა პედაგოგმა ან ვთქვათ ვიღაცამ ესაუბრა ან გადაცემა ნახა ისეთი რომელსაც დააეჭვა ხო თუ მასში ეჭვი გაჩნდა და ბზარი გაჩნდა და ამ ადამიანს აწუხებს ეს ბზარი და კითხვაზე უნდა პასუხი მიიღოს რომ აი მამაო მიშველე რაღაცა რა დავეჭდი ამ ყველაფერში და აი რა ხდება როგორ ესეთ შემთხვევაში დიდი სიამოვნებით ვესაუბრები და უხვად მომყავს არგუმენტები რა თქმა უნდა იმის სასარგებლოდ რომ რას საკვირველია ღმერთი არსებობს და რატომ ღმერთი რომ არსებობს იმიტომ არსებობ ჩვენ თორე ხა ღმერთი რომ არ არსებობდეს არც არაფერი არ არსებობს მართლა სასაცილო და გულუბრყვილოა და სიბრიყვეა იმის მტკიცება რომ ჩვენ ვარსებობ და ღმერთი არ არსებობს ეს ხო აი უაზრობა აბსურდია რა წმინდა წერილი პირდაპირ ეგრე ეძახის უგუნურს ეძახის ადამიანს რომელსაც ღმერთი არ წამს ხო თქვა უგუნურმა გულსა შინათვისა არა არის ღმერთი ხო და მართლაც ესეა ის შეუძლებელია რომ ადამიანი გონიერი იყო ადამიანი აზროვნებდე
და ვერ მიხვდე რომ ღმერთი არსებობს. ეს წარმოუდგენელია, მე ესეც ასაცილო რაღაცას აი ათეისტებთან ყოველთვის ესეთი ხუმრობის რეჟიმი მაქვს ხოლმე, იმიტომ რომ სერიოზულად ვერ ვესაუბრები მე ათეისტ, მართლა ხუმრობის გარშე გეუბნები. და ყოველთვის გადამყავს ხოლმე ესე იუმორში და ერთადერთ შეკითხვას უსვამ ხოლმე ყოველთვის, რა, აი თუ გინდა, ვეკითხები რა, ათეისტი ხარ? ერთ შეკითხვაზე გამეცი პასუხი და თუ გამცემ პასუხს, მე გავაგზავნოთ საუბარი რა. ხოლმე ვეუბნები ღმერთი არ არსებობს. ხო რაღაცამ შექმნა, რაღაც ბუნებამ თვითონ შექმნა ეს ხო რაღაცა, აფეთქდა და შექმნა, ხო? მარტი შეკითხვას უსაუბრობ რა, კვერცხი უფრო ადრე გაჭდა თუ ქათამი. მართლა კი. ხო და აი წარმოუდგენელი არ არსებობს, აი სულ 100,000 წელი გავიდეს, ათეისტი ადამიანი ამ შეკითხვას ვერ გიპასუხებს. იმიტომ რომ ეხლა თუ კვერცხი გაჭდა, ქათამს უნდა დაედო და თუ ქათამი გაჭდა, ქათამი კვერცხიდან უნდა გამშტარიყო. წარმოუდგენელია ის ამ შეკითხვაზე ვერ გიპასუხებს, ვერასოდეს და ესეთი უმარტივესი შეკითხვით შეიძლება გაჭედო ნებისმიერი აი აკადემიკოსი ათეისტი. არა და უმარტივესი შეკითხვა ამ დროს თუ კი შენ ამას საფრთხო განგებულებიდან შეხედავ და თეისტური კუთხით შეხედავ, რომ ერთმა გააჩინა კაცო ის ქათამი და მისა უნარი კვერცხის დებით გამრავლებისა. უმარტივესი პასუხი აქვს ამ შეკითხვას რა, მაგრამ თუ შენ ღმერთის არ გწამს და ეხა შემოქმედების არ გწამს, ეხა უფლის და შენი შემოქმედის არ გწამს, წარმოუდგენელია რომ როდისმე ამ შეკითხვას უპასუხო. და რას დავაკვირდი, იცი რომ აი ეს რა თქმა უნდა გზელითებიც ამ ბევრი შეგვიძლია ვისაუბრო და რავი თუ რაც რო გვექნება გამოვიყენოთ მაქსიმალურად. უბრალოდ მინდა რომ გავამახვილო ყურადღება რაზე, იცით რომ რას დავაკვირდი მე ადამიანებში და აი რატომ არის რომ სწორედ განსაკუთრებით ახალგაზრდებში, აი თინეიჯერ თაობაში და ცოტა უფროსებში წამოვიდა ეს ტენდენცია, რაღაც თითქოს ესეთი ტრენდული გახდა ეხლა რომ ათეისტი რო ხარ და რო იძახი რომ ღმერთი არ მწევს. ჩემი დაკვირვებით მარტივი მიზეზი აქვს ამას ყველაფერს, უბრალოდ ადამიანები ცდილობენ რომ ამითი გაამართლონ და დააკანონონ საკუთარი ეგოისტური უზნეო ცხოვრება. იმიტომ რომ აბა მოდის შევხედოთ ახლა თუ კი ვთქვათ ვინ არის ღმერთი? ღმერთი არის შენი ზნეობის ფუძემდებელი, ხო? ამ კუთხით რო მორალის კუთხით რო შევხედოთ, ხო? თუ ღმერთი არ არსებობს, მაშინ ვისაც რა უნდა ის შეუძლია აკეთოს. და ყველა ადამიანს თავისი კონკრეტული სიმართლე აქვს, ვისაც რა უნდა იმას იტყვის, ვისაც რა უნდა იმას დაამტკიცებს. ვიღაცისთვის ეს იქნება ნორმა, ვიღაცისთვის ის იქნება ნორმა. ანუ ადამიანს საშუალება ეძლევა, ვთქვათ, ათეიზმის მტკიცების შემთხვევაში, რომ ჩაახშოს საკუთარი სინდისის ხმა, იმიტომ რომ ეხლა ეს არის რაც ყველაზე მეტად აწვალებს ადამიანს ყოველთვის მუდმივად, რომ ის როდესაც არასწორად ცხოვრობს, გული ყოველთვის კარდახობს ის სინდისი, რომელიც ყველა ადამიანში არსებობს და ცოცხალია. და ეს არის ფარველი ანგელოზის ხმა, ღვთის ხმა შენში, ხო ეს არის ღმერთი შენში, მოდი ესე დავარქვათ, როგორც ილია ჭავჭავაძე უწოდებს, ხო სინდის. ადამიანი ცდილობს შეგნებულად მოაკვდინოს ის ღმერთი საკუთარ თავში და აი ამისი უსუსური მცდელობა ათეიზმის მტკიცება და ამის პროპაგანდა, რომ ღმერთი არ არსებობს, მოდი მე დავიჯერებ რომ ღმერთი არ არსებობს და სინდისიც აღარ შემაწუხებს. და მე რასაც მინდა იმას გავაკეთებ, მაგრამ ესე არ ხდება. ის სინდისი მაინც გამხილ შიგნიდან და გეუბნება რომ შენ რო ეგრე არ არის ეგრე. მამასაბა, აი მშობლებს ყოველთვის გვიხარია, როდესაც ჩვენი შვილები ეზიარებიან, ტაძარში დადიან და ეკლესიურად ცხოვრობენ და ამისთვის გარკვეულწილად ვშრომობთ, რაღაცებს ვაკეთებთ, გვინდა. თუმცა რაღაც ეტაპზე შეიძლება უხეშად ვამბობ, მაგრამ ჩვენ უკვე ვეღარ ვაკონტროლებთ ჩვენ შვილებს და აი ამ პერიოდში შემოდის ხოლმე ათეიზმი, თქვენ ახსენეთ, აი ძირითადად ეს მოდის უფრო თინეიჯერებში, აი გარდატეხის ასაკიდან. ამის მართვა რამდენად შესაძლებელია, რომ ბავშვმა ეს ნაბიჯი არ გადადგას აბსოლუტურად სხვა მიმართულებით. კი ბატონო. ანუ რა ქმნის ამ გარემოს, როდესაც ბავშვები უკვე ეჭვობენ ღმერთის არსებობა არარსებობაში. მართალი ხარ, რუსუდან შემოკავ ეს როგორ არის, ნახეთ, ბავშვი სანამ პატარაა და სანამ ბოლომდე შენ გემორჩილება, ეხლა მაშინ ადვილია მისი მართვა და მოყვება და ინსტინქტურად შენს მორჩილებაშია. ბავშვია და დედა რასაც ეტყვის, მამა რასაც ეტყვის, ემორჩილება, მაგრამ აი ხშირია ძალიან ესეთ შემთხვევები სხვათა შორის, რომ აი ზუსტად მაგას აქში რომელიც ვახსენე და რა არის ეს ასაკი, ეს თინეიჯერობის ასაკი, როდესაც ბავშვის პიროვნული თვითშეგნების ჩამოყალიბება ხდება, თვით გამორკვევა ხდება, თვით იდენტიფიკაცია ხდება, ვინა ვარ მე, ხო?
და იწყებს ადამიანი თავის დამკვიდრებას, თავის დამტკიცებას. და როგორც წესი ქვეცნობიერად, აი ბუნებრივად ჩდება ხოლმე ბავშვებში ეს წინააღმდეგობის სული მშობელთან. ანუ აი ამით იწყებს ადამიანი საკუთარი თავის დამკვიდრებას, რომ მშობელს უნდა შეეწინააღმდეგოს, თქვათ. მე რა შენ ესე ამბობ, მე სამაგიეროდ ესე ვფიქრობ, ანუ ამით იწყებს თავის დამკვიდრებას, რომ მე პიროვნება ვარ, მე ჩემი აზრი მაქვს. მე შეიძლება შენ პატრიკს, შენ შეიძლება მე გამაჩინე და გამზრდე, მაგრამ მე ჩემი აზრი მაქვს. მე მაქვს უფლება რომ შენ არ დაგეთანხმო. და აი ამის შემდეგ უკვე ეს აბსოლუტურად ლოგიკურია და ბუნებრივია, ეს ჩვეულებრივი ფაზა ადამიანის განვითარების, მაგრამ აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ ამას რა თქმა უნდა მე სამწუხაროდ ბოროტის სათავისოდ იყენებს ხოლმე და თუ კი არ აყავს სწორი დამკვალიანებელი ესე დროს ბავშვს, თქვათ ეს იქნება გამოცდილი სულიერი მოძღვარი თუ ან თუ არ დადის ახლა მართლა ისე გულით თუ არ დადის ადამიანი ეკლესიაში ბავშვი ხო, ან თქვათ მშობლებს თუ თავიდანვე სწორად არ აქვს ჩანერგილი, აი სხვათა შორის ეს ხშირია ხოლმე ესეთი შემთხვევა ძალიან, რომ მშობლები ვერ ზრდიან სწორად სულიერად შვილებს, იმიტომ რომ ხე ბევრისაგან მომისმენია, რომ აი მამო, ჩემი შვილი ბავშვობიდან, აი მუცლიდან მოყოლებული, მუცელში მყოფობიდან მოყოლებული ზიარებიდან ყავს გაზრდილი, სულ ეკლესიაშია, სულ გალობას უსმენს, სულ ქადაგებას უსმენს, სულ მოძღვრებთან, აბაიქ და აი როგორ შეიძლებოდა ესეთი ბავშვი ამსთარიყო და ეხლა მე აბსოლუტურად მესმის ხოლმე ეს ყველაფერი და მათ გაკვირვებას პასუხობ ხოლმე ყოველთვის რომ მე ვხვდები აქ რა ხდება, იმიტომ რომ მხოლოდ გარეგნული წესების შესრულებით თუ შემოიფარგლება, შენ თუ უბრალოდ ასავლე რომ დილით უნდა ილოცო, ხო, საღამოს უნდა ილოცო, იქ უნდა ეზიარო ის უნდათი შესწავლილი ქრისტიანობა, რომ ეს უნდა გააკეთო, ის უნდა გააკეთო, აუცილებლად ამ ფაზამდე მივა, იმიტომ რომ თუ ახლა მაშინ თვითონ ადამიანი არ უნდა განვითარდეს იქამდე, რომ უნდა იქით გაიხედოს, ხო? ანუ შენ თუ მხოლოდ უნდათი და ვალდებულებები და რასაც გეუბნევიან, რომ იმით კმაყოფილდები, მაშინ დარჩები და იქნები, მაგრამ შენ რწმენა არასოდეს არ იქნება მყარი და ძლიერი, იმიტომ რომ არ იქნება გააზრებული, მაგრამ თუ შენ ერთჩვენიერ დღეს და ეს აბსოლუტურად ლოგიკური და აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესია ხოლმე და მშობლებს უხსნი მე ამას ყოველთვის რომ ნუ გეშინია ამის, ნუ გეშინია შენი შვილის წინააღმდეგობის, ნუ გეშინია იმის რომ მას განსხვავებული აზრი გაუჩნდა, ნუ გეშინია იმის რომ ის დღეს შეიძლება ეკლესიაში აღარ დადი, აი ჯვარი მოიხსნა ჩემო შვილო მამაო და რა ვქნა და ტრაგედია გთხოვნა და ნუ გეშინია ამის. იმიტომ რომ იმ ბავშვს უნდა რომ თვითონ გაიგოს, ეხლა კი მანამდე შენ გიჯერებდა მაგრამ ეხლა თვითონ უნდა დარწმუნდეს, თვითონ უნდა გაიგოს და ყოველთვის უხსნი ხოლმე, თავაზობ ხოლმე რომ მოიყვანე თუ შეგიძლია, თუ მას ეხლა ისეთი პროტესტი არ არის და ეხლა ჯვარი წერია და თუ თქვა რაღაცა ისეთ მებრძოლი ათეისტების იმაში რიგში არ არის უკვე ჩაწერილი, მოიყვანე და მას აინტერესებს, მას უნდა რომ პასუხები მიიღოს და შენ ვერ სცემ ამაზე პასუხს. იმიტომაც არის დაპირისპირებული შენთან. ხო და ბევრი ყოფილა ძალიან საბედნიეროდ ისეთი შემთხვევა რომ მოუყვანია მშობლებს ესეთი შვილები გვისაუბრია წყნარად შვიდად ამიხსნია იმ ბავშვისთვის ყველაფერი აი ის შეკითხვები იმ მისი ცნობის მოყვარეობა დამიკმაყოფილებია ბოლომდე აი გამიაზრებია მისთვის რომ აი მამაო რატომ უნდა ვიყო ეკლესიაში რა საჭიროა მოძღვარი მამაო საერთოდ არსებობს ღმერთი მამაო აი ეკითხება ბავშვი და ვერ პასუხობს ამას მშობელი რა და შედალოცულო გეყოს იმდენი სიმდაბლე რომ შენ ვერ პასუხობ მიიყვანე ისეთ ადამიანთან ვისაც შეუძლია უპასუხოს მას აინტერესებს და თუ მან ვერ მიიღო ეს პასუხი მე აუცილებლად გახდება მოდი პირობითად დავარქვათ ათეისტი პირობითად იმიტომ რომ ის ვერ გაიგებს რატომ უნდა სწამდეს ღმერთი ვინ არის ღმერთი ხან მანამდე თუ ესე ინერციით სწამდა ის ინერცია მას დღეს უკვე აღარ აკმაყოფილებს და მას აინტერესებს რომ დასაბუთებული პასუხი მიიღოს რაღაც შეკითხვებზე და მე უნდა რომ გააზრებული მორწმუნე იყოს არ უნდა რომ ინსტინქტური მორწმუნე იყოს მით უმეტეს რომ თვითონ ბავშვებს უჩნდებათ ხოლმე უკვე ისეთი სიტუაციები რომ მეგობრები ეკითხებიან თვითონ აი თქვათ მაგალითად რომელიმე ათეისტი მეგობარი დაუჯდება და დაელაპარაკება რომ შენ რო ღმერთი გწამს და შენ რო იქ ეკლესიაში დაიხარ სულელი ხო არ ხარ ეთქვის რომ არ ხულობდა რაღაცეებს იკლებ ხა იმაში კაცო ჭამე რა ისედაც ცოტახანი ცოცხლობ ეთქვისა და ხო უნდა უპასუხოს იმან რატომ არ ხულობს რატო დადის ეკლესიაში რატო ეზიარება რა არის ზიარება რა არის ჯვარი რატო უკიდია გულზე ჯვარი და როცა პასუხები არ აქვს ავტომატურად ეთანხმება რა თქმა უნდა და გადადის და თან ახლა ის ბავშვიც მე აი რაც გითხარით ზუსტად იმ მიზეზის გამო რომ ხვდება რომ რამე რო იყოს იმ პერიოდში განსაკუთრებით მას აწყობს რომ ათეისტი იყოს და მის ცოდვიან და ცოდვისკენ მიდრეკილ ბუნებას რომელიც აი ის არის იფუჭკნება აი მასაკში
აწყობს რომ ღმერთი არ არსებობდეს, ძალიან ადვილად გადადის მერე აი ამ ხარესა და იწყებს თვითონაც იმის მტკიცებას, აჯერებს საკუთარ თავს ბრმად, უგუნურად, ისე წმინდა წერილის სიტყვის მოვიშველიებ, რომ არ არის ღმერთი რა. თუმცა გულის სიღრმეში ადამიანი რო იბადება, მას ხო თავიდანვე მოყვება ეს რწმენა, გულის სიღრმეში მუდმივად მაგრამ არსებობს კიდე ავტორიტეტი. თავარია ბავშვი, ანუ ყველა ადამიანს ხო ქვეცნობიერად ყავს ჩვენი ავტორიტეტი, როგორც არ უნდა ფიქრობდეთ, რომ ძალიან თავისუფლები ვართ, მაინც სადღაც გულის სიღრმეში ვიღაც ყავს ხოლმე ავტორიტეტი მაგასაკში. აი, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა აირჩიოს ეს სწორი ავტორიტეტი. არა თუ ბავშვმა, ჩემო ძვირფასო, არამედ ზრდასრულმა ადამიანმა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აირჩიოს სწორი ავტორიტეტი. დღეს არის პროპაგანდა ავტორიტეტების ხრევისა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეც მოდაშია. ამ იგივეა, აბსოლუტურად ერთი და იგივეა. ერთი ტენდენცია, სხვადასხვა გამოვლენებები, ან მიზანი რა არის, რომ მე ამას ამბობ, არ მახსოვს რომელიღაც ეთერშიც თქვი ეს, რომ ადამიანი რაღაც ამპარტავნების თემაზე საუბრობდით რა და ზუსტად ამაშია საქმე, რომ ხა მე რასაც ვაკვირდები, არა მხოლოდ ერის ადამიანებს, სხვათა შორის, თვითონ სასულიერო პირებსაც კი სამწუხაროდ დღეს უკვე ძალიან ისე გაპიარდა საზოგადოებაში და რაღაცა გამოვიდა, ასე ვთქვათ, საჯარო განსახილველ თემად, რაღაც ამა თუ იმ სასულიერო პირის რაღაცა არასწორი დამოკიდებულებები და ვთქვათ, რაღაცა დაპირისპირებები, ვთქვათ, რაღაცა ეკლესიასთან და რატომ ხდება ეს ყველაფერი, რა განაპირობებს ამას? ჩემი დაკვირვებით და ჩემი ხმარწმენით, მე რასაც უყურებ, ეს ყველაფერი განპირობებულია იმით, რომ იმ ადამიანებს ავტორიტეტი არ აქვთ, გამოცდილი სულიერი მოძღვარი არ აქვთ, რომელიც დააკვა არავის მორჩილებაში არ არიან ეს ადამიანები, რომლებიც დღეს აი რაღაც უპირისპირდებიან ეკლესიას, თვითრჯულებაში არის. და ზოგადად იღუპება ის ადამიანები, ვისაც არ აქვს ავტორიტეტი. კარგი გაგებით, რა თქმა უნდა. ეხლა ავტორიტეტი ეხლა ვისთვის ვინ არის, ხო, გასაგებია, მაგრამ სასურველია და აუცილებელია, რომ ადამიანს ყავდეს ავტორიტეტი და ჯანსაღი ავტორიტეტი. მე ეხლა სასულიერო პირი გახლა ვარ და ეხლა ათობით და ასობით და შეიძლება ათასობით ადამიანს ჭკუას ვასწავლე, მაგრამ და ვასწავლე და ვცდილობ როგორ უნდა იცხოვროს, თქვა და სწორად როგორ უნდა იცხოვროს, ხო, მაგრამ მე თვითონ ჩემი ავტორიტეტი მყავს. მე თვითონ ჩემი სულიერი მოძღვარი მყავს და ეს არის ჩემი ბედნიერება. მე რო ის არ მყავდეს, მე არც ვიქნებოდი მღვდელი, არც გავხდებოდი, მე ვერ გავბედავდი ამას, ვერ გავრისკავდი. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გადაფიქრებული მქონდა ზუსტად იმის გამო, რომ მე შინოდა სასულიერო პირობის ვიაზრებდი ამ პასუხისმგებლობას და ზუსტად ჩემი ზურგი და ჩემი ძალა ის იყო, რომ ჩემო მოძღვარმა მაგურთხა, შემაგულიანა, მითხრა, მომიწოდა ამსახურებისკენ და დღემდე მისი ძალით ვარ, მე ის არის ჩემთვის ღმერთის ხმა, განხორციელებული ქრისტეს ხმა, ჩემთვის დედამიწაზე არის ჩემი მოძღვრის ხმა. მე როდესაც შეკითხვა მიჩნდება, მას ვეკითხები და მე ყოველთვის ძლიერი ვარ და მე ადამიანს ყოველთვის ვეუბნები, რომ დამისვი რა შეკითხვაც გინდა. მაგრამ ამას განაც ჩემი პირადი ამპარტავნული ამბიციიდან ვეუბნები. აი ყოველთვის პირდები, რომ ნებისმიერ შეკითხვაზე გაგცემ პასუხს, რაც სულიერებას ეხება. აი პირდები, რომ არ დაგიტოვებ არც ერთ შეკითხვას პასუხის გარეშე. ყველას ვეუბნები ხოლმე ამას. და რატო მე განა ამას ამბიციიდან და ამპარტავნებიდან ვიძახი? ჯერ ერთი ეხა ღვთისმადლით მეც დამიგროვდა საკმარისი გამოცდილება და ვთქვათ რაღაცა გარკვეული წოდნა, მაგრამ მე ამის იმედად არა ვარ. მე ვიცი, რომ მე რასაც ვერ უპასუხებ, მე მყავს ჩემზე უფრო გამოცდილი და ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც შევეკითხები და აუცილებლად მომცემს პასუხს. ამაში დარწმუნებული ვარ. მე არ მქონია ჯერ შემთხვევა, რომ რამე მაინტერესებდეს, შევეკითხო და ამ მომწურავი პასუხი არ მივიღო მისგან. ეს არის ჩემი ბედნიერება, როგორ შეიძლება ეს არ გიხაროდეს? როგორ შეიძლება ეს არ გინდოდეს? და ეხლა ეს ხო აი პირდაპირ ხო ნუ თუ ვერ უნდა მიხვდე რომ მოტყუებული ხარ ის მაგისები. მამასაბა, კიდევ ერთი ძალიან აქტუალური საკითხი, რომელიც დღეს დგას საზოგადოებაში, ეს არის გაუთავებელი ესე გადაცემები, სპეციალური საღამოები ეწონება, არ ვიცი, მათ შორის ხანდახან სერიალებში, ფილმებში, გმობა, ღვთის შეურაცხყოფა, ლანძღვა ეკლესიის. შეგნებულად. და ეს ყველაფერი ხდება იმ ადამიანებისგან, რომლებსაც არნაირ შეხება ეკლესიასთან არ აქვს. მე ბუნებრივი არ განვიკითხავ და ჩვენი საქმე არ არის, ვინ დადის ეკლესიაში, ვინ არ დადის, ეს მე არ მეხება ბუნებრივი მათინება, მაგრამ მარტივად რო ავიღოთ, ეხლა მე რო ვაკრიტიკო ქირურგები ან მათემატიკოსები, რომელიც არაფერი გამეგებ. მინიმუმ ხო დამცინებენ, რომ წარმოდგენა არ მაქვს და ვაკრიტიკებ, ხო? და ხალხი, რომლებსაც შეხება არ აქვს, არ წაუკითხავთ სახარება, არ იციან ელემენტარული საწყისები, მათ შორის შეიძლება ათიმცნებაც, ისინი მოუწოდებენ და ასწავლიან ჭკუას სასულიერო პირებს, პატრიარქს, თავთავრებს. როგორ ვფიქრობთ, რას ემსახურება? ეს რო შემთხვევით არ არის ფაქტია. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ პირდაპირ ეძღვნება გადაცემები. შეგნებული პროპაგანდა. რამ ხელაზე გავლენას ახდენენ საზოგადოებაზე? ახალგაზრდობაზე რო საუბარი. რას ემსახურება ეს თქვენი აზრით? რა არის ამის მიზეზი?
რა თქმა მაგას ახლა ზედმეტი შეკითხვები გაცო ეს ემსახურება ბოროტებას ეს ემსახურება ეშმაკს და ეს ემსახურება იმას რომ ზნეობრივად გარყვნან და გადააგვარონ ერი საერთოდ ახლა ამაზეც არაერთხელ გვიწევს ხოლმე საუბარი რომ აი დღეს აი რომ დავაკვირდეთ ახლა კახა რაზე მიდის რა არის სამ მიზნე ბოროტისა ნახეთ ყველაფერი ის რამაც დღემდე მოიყვანა ჩვენი ერი კი სარწმუნოება პატრიოტიზმი სამშობლო სიყვარული და ოჯახური ტრადიციები ყველაფერი აი ის სამი საყრდენი ბუძი რაზეც ვდგავართ საუკუნეების განმავლობაში და რამდენი 1000 წლეულია უკვე აი ეს ყველაფერი ეცლება უკვე ადამიანს იმიტომ რომ წარმოიდგინე ქართველის იდენტობა ყოველთვის მართლმადიდებელი ქრისტიანობა იყო და დღეს რაღაც სისულელეებს გვთავაზობენ და რაც გვაჯერებენ რომ ვითომ ის და ის ყოველთვის იყო მართლმადიდებელი ქრისტიანობა და ყოველთვის ვამბობ ხოლმე ამას რომ ქართულს რო კითხავდე რა ჯულისახა რომ ქართველი პასუხობ მისთვის ხო აბსოლუტურად გაიგივებული იყო ეროვნული იდენტობა და სარწმუნოებრივი იდენტობა აბსოლუტურად ერთი რაღაცა იყო მისთვის რა და რო იცვლიდა რწმენას ადამიანი აგერ ხა ახალციხეში და სამხრეთ საქართველოში რო შეიცვალეს თქვა სარწმუნოება და გახდნენ სარწმუნოება კონფესიურად ვიძახი ამ შემთხვევაში და გახდნენ კათოლიკეები მათ ფრანგებს ეძახდნენ უკვე ქართველები დღემდე ესეა ხა რაღაც შემორჩენილი თქვა მუსულმანი თუ გახდებოდა თქვა მუსლიმი უკაცრავად ეხლა მოვისმინე თქვენთან მუსლიმის ისტორიას თურმე და ხა მუსულმანი არ ყოფილა სწორი მუსლიმი თუ გახდებოდა თქვა ესეთ შემთხვევაში თათარს ეძახდნენ უკვე იმას იმიტომ რომ ის უკვე ქართველად აღარ მოიაზრებოდა და ამან მოგვიყვანა დღემდე რითი ვამაყობ დღეს ჩვენ იმ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით ყველაფერი აბსოლუტურად დამწერლობითი იქნება ხუროთმოძღვრება იქნება გამოყენებითი ხელოვნება იქნება ფერწერა იქნება მუსიკა იქნება ყველაფერი თუ კი რამე გაგვაჩნია დავუტოვოთ საამაყო ჩვენ შთამომავლებს ყველაფერი ქრისტიანულია და აი ამით ზუსტად ამას აქშობია რომ აი აფეთქებენ ყველა იმას აი ყველა იმ ხიდს აი ყველაფერს ანგრევენ და ანადგურებენ რაღაც დღემდე მოიყვანა ქართველი და ერთ საკითხი მამასა ამის ფონზე რადგან ხალხ მეც აღნიშნავ ჩემს გადაცემაში შაქრეთ უშაქრეთ ჩვენ ამაყურებელს ეს გადაცემა რომ ეს ერთიც ვამაყობთ ჩვენ და თუ რამით ვამაყობთ ეს არის ჩვენი ქრისტიანობა ჩვენი დავდადებული წინაპრები ჩვენი წმინდანები 100.000 მოწამე მეფე დედოფლები პატრიარქები ეს ერთიც ვამაყობთ დღეს შეიძლება ვიღაც სამარცხვინო რას გულისხმობ ყოფილა შემთხვევა ხშირად რომ სადღაც იმ წრეში რომლებიც ესე არიან გაწყობილი ათეისტურად და კრიტიკულად ეკლესიის მიმართ არის ადამიანი რომელიც არის მაზეერებელი ეკლესიური და ერიდება თქოს ეკლესიური ვარ და შეიძლება აყობა კიდეც იმას დაცინოში როგორ ფიქრობთ რა არის ეს და აი თქვენ როგორც სასულიერო პირმა როგორც მღვდელმსახურმა არ არჩევას აგრეთ ადამიანს ესე დროს უნდა დააფიქსიროს თავის პოზიცია საჭიროა თუ არა დაცვა ქრისტიანობის ეკლესიის თუ არ უნდა მოიყოს ხმა დღეს ისეთი დრო მე მგონი ცოტა სიჩუმე დანაშაულია კი ბატონო გეთანხმები და ბოლოდან დავიწყებ მეც რომ მე ვფიქრობ რომ აუცილებლად უნდა დააფიქსიროს თავის პოზიცია უნდა მე ყველას ვეუბნები ხოლმე ნუ შეხვალ კამათში რა თქმა უნდა და არა რაღაცა შენ დააფიქსირებ ყარად და მშვიდად შენი პოზიცია ერთხელ და თქვი ერთხელ თქვი მყარად და მშვიდად და ეხლა თუ ეხლა კომპეტენციაც გაძლევს საშუალებას რაც უფრო კომპეტენტურად დააფიქსირებ შენ პოზიციას მით უკეთესი რა თქმა უნდა ხო და მით უფრო ძლიერი იქნება შენს მიერ ნათქვამი სიტყვა და მით უფრო არ შეგეშინდება შენს ამ შენი პოზიციის დაფიქსირება, იმიტომ რომ ხშირად აი ზუსტად მაგაშია ხოლმე საქმე, რომ აი მე ბევრჯერ გამომწყდომია ხოლმე მრევლი, რომ აი რა ვქნა მამა მე მაგდენი ცოდნა არა მაქვს, მე მაგდენი კომპეტენცია არა მაქვს და ვერ დაუპირისპირდი ახლა ისე ამტკიცებენ და შემრცხვა და ნანომე ხოლმე ამას და ნამდვილად არის ეს სანანებელი, იმიტომ რომ ამით ხვდებიან ის ადამიანები, რომ აი ზუსტად ინერციული მორწმუნეები არიან და უნდა იცოდნენ მათ ეს ყველაფერი და მე ახლა უხსნი ხოლმე და ოღონდ რომ აუხსნი და რომ გავაგებინებ ხოლმე ხა როგორ უნდა დაუპირისპირდე თქვა თუ ორი სიტყვით მაინც ყოველთვის ეუბნები ხოლმე რომ მეც კი არასოდეს არ შევდივარ კამათში ათეისტთან და როგორც თავიდან დავიწყე აი ის შეკითხვას უსვალ და ეხა თუ თქვა ეხა მე დაფიქრდა და მიხუდა რომ რაღაც ისეთ შეკითხვა დავუსვა ესეთ მარტივ შეკითხვას ვერ პასუხობს ესე იგი რაღაცაშია საქმე და ეხა თვითონ დაინტერესდა და 1%-ით დაუშვა რომ შეიძლება ეგრე არ არის და ბიჭო აბა მაშინ როგორ არის მიპასუხე აი მე უკვე ის არის ჩემს ამოსავალი წერილი იქიდან ვიწყებ და მე მიყავს ვერთამდე რა ესე არის და ესეთ შემთხვევაშიც აი მე ვთვლი რომ უნდა დააფიქსიროს თავის პოზიცია ოღონდ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შედისკენ იმიტომ რომ სისულელეა მტკიცება იმისა რომ ღმერთი არ არსებობს და იმისა რომ არსებობს დიდი მადლობა მამასება შეგახსენებთ დეკანოზის საბჭი გაიცეგვე საუბრებოდა 9 საათი მოახლოვდა უფლისა დიდებია როგორც მოვისმენოთ და მომდევნო სტუმრები დაგიბრუნდებით უკვე სტუდიიდან
ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Smido
ხელობა ჩვენი გადაცემა ვიდრე ძალიან საინტერესო თემით მომდევნო სტუმარს წარმოგიდგენთ ჩვენი კოლეგა გუგამ გალობლიშვილი ჩაგვერთება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის თუ ვენ უყურებთ დღეს გადაცემაში სტუმრად და რა თემებზე ისაუბრებენ ამას უკვე სტუმრები შეარჩევენ უბრალოდ მაყურებლები გუგა დილამშვიდობისა მოგესალმებით ხუთშაბათს 14 მარტს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში როგორც ყოველთვის გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი ზუსტად საღამოს 8:30-ზე ხოლო ჩვენი სტუმარი იქნება კუკიის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი არჩილ ხაჩიძე თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 230 15 15 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები მადლობა გუგა წარმატებები შევხსნათ მაყურებელს რომ თემას თავად მაყურებელი ირჩევს შეუძლია დარეკო და მამარ არჩილი უპასუხებს ჩვენ კი ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს როგორ მიმდინარეობს საქართველოში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღდგენა რეაბილიტაციის პროცესი და რა სიახლეებია ამ დარგში ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარი გახლავთ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონი ნიკოლოზ ანტიცე დილამშვიდობისა მოგესალმებით მაყურებლებს რომ პირიქით მადლობა მოწვევისთვის ძალიან საინტერესო თემაა ჩვენ საზოგადოებას ყოველთვის საინტერესებს იმიტომ რომ ჩვენ წეგან მოძღვართან საუბრობდით ჩვენ წარსულზე იმაზე ერთიც ვამაყობ და ერთ-ერთი ბუნებრივია ჩვენი კულტურული ძეგლებია რომელიც გვაქვს და რომელთაც სოფლიოში თუ რამით გამოვირჩევით ამით მე სანამ გადავალთ რეაბილიტაციის პროცესს და მრავალ ძეგლს უტარდება როგორც ეს აღდგენა რეაბილიტაცია კონსერვაცია ძალიან საინტერესო სიახლეა სასიამოვნო რაც იერუსალიმს უკავშირდება და იორდანიას ასევე ორივე შეიძლება გავაკეთოთ ბატონო მივესალმები მაყურებელს მოგესალმებით მეგობრებო ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციით ვარ მოსული სულ ეხლა ხანს დავამთავრე ორი ვიზიტი ეს იყო პირველი იერუსალიმში და მერე იორდანიაში იერუსალიმში ჩვენ შევხვდით ადგილობრივი ესე იგი ძეგლთა დაცვის წარმომადგენლობას და მივიღეთ თანხმობა რომ ბერილყუტი ეს არის ადგილი ქალაქ ბეთლემთან ახლოს იერუსალიმთანაც ახლოს სადაც ქართველთა მონასტერი იყო მე-5 საუკუნეში დაარსებული და აი ამ ქართველთა მონასტრის ასე ვთქვათ კვლევაძიებას ვიწყებთ ებრაელების ჩართულები იქნებიან ჩვენი პოლონელი კოლეგები რომელთანაც საქართველოში ვაწარმოებთ არაერთ არქეოლოგიურ ექსპედიციას და შეთანხმებას მივახციეთ ასევე ამ ტერიტორიის მესაკუთრესთან ფრანცისკანულ ეკლესიასთან რომელმაც დაგვიშვა ტერიტორიას და წელსვე იწყება გაწმენდითი სამუშაოები მომავალ წელს უკვე სრულფასოვანი არქეოლოგიური გათხრები აქ არის შეგახსენებთ აღმოჩენილი 50-იან წლებში ვირჯილიო კორბო ესეთი ცნობილი არქეოლოგი თხრიდა რომელმაც აღმოაჩინა ქართული წარწერები რომელიც დღეს ფრანცისკანულ მუზეუმშია გამოფენილი და ჩვენი სურვილია რომ ეს ტერიტორია ასე ვთქვათ წარმოსადგენად ქართულ რა თქმა უნდა ქართული მონასტერი იყო რომ ვიზიტორებისთვის და ზოგადად ისრაელში ძალიან ბევრი ადამიანი ჩადის კიდევ ერთხელ ვანახოთ მსოფლიოს თუ სადამდე იყო ჩვენი საზღვრები მე გარგულისხობ სახელმწიფოებრივი არამედ კულტურული და სულიერი ცენტრები ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია ესე ოფიციალურად არქეოლოგიური გათხრები ისრაელში ქართველებს არ ჩაუტარებიათ არასდროს თან ისეთ ძეგლზე რომელზეც ბევრი ინფორმაცია არ გვაქვს არის მარტო ის 50-იანი წლების გათხრების შედეგები და ისაც ნაწილობრივი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ექსპედიციის დაწყება წელს და მე მართლა აღფრთოვანებული ვარ ესეთი კარგი შედეგებით რომელთაც ესეთი თანამშრომლობის სურვილით რომელიც ისრაელის სახელმწიფომ გამოთქვა ჩვენთან და მეორე იორდანია ვიზიტს მალევე მივაყოლე იორდანიის ვიზიტი სხვათა შორის ჩვენი ელჩი ბატონი ზაზა კანდელაკი დაგვეხმარა და მისი ინიციატივა იყო ამ ექსპედიციის მოწყობა რომელიც გულისხმობს რომ მე-11 საუკუნეში გაბრიელ თბილეს დაუარსებია შიხანის ქართველთა მონასტერი მე-13 საუკუნემდე ფუნქციონირებდა ეს მონასტერი ჩვენ მოვინახულეთ რამოდენიმე ადგილი რა თქმა უნდა ის ნანგრევებია და არქეოლოგიურად შესასწავლია ამიტომ პირდაპირ ვერ ვამბობთ თუ რომელია და წელს დაიწყება მოძიებითი ექსპედიცია ანუ სპეციალისტები ადგილზე დაივლიან თითქმის აი ამ მთელ ტერიტორიას ეს არის რეგიონი შიხანის რეგიონი დაივლიან და იმედი გვაქვს რომ მივაგნებთ იმ ქართველთა მონასტერს ეს საისტორიო წყაროები ინახება ბერძნულ ასე ვთქვათ ეკლესიაში იერუსალიმში საეკლესიო ბიბლიოთეკაში და არქივში რომელიც ნანახი აქვს ქართველ მეცნიერებს და ამოწერილი და გამოქვეყნებულიც არის ამიტომ უკვე კონკრეტულად გვინდა იმ ასე ვთქვათ მონასტერს მივაგნოთ და იქაც შევქმნათ აქაც მივახციეთ შეთანხმებას რომ იორდანიის მხარე ყველა
ასე თქვა ნებართვაში გვეხმარება და ჩვენ მემორანდუმსაც ვაფორებთ თანამშრომლობის და ამის პარალელურად მოხდა საოცარი რამ პეტრა ვიცით ყველა იორდანიაში ეს არის მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლი და ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან გრანდიოზული ისტორიული ასე თქვა ადგილი და პეტრას მენეჯმენტმა გამოთქვა სურვილი რომ საქართველოსთან ოფიციალურად გააფორმოს ჩვენთან მემორანდუმი თანამშრომლობის რომ გაუზიაროთ ერთმანეთს იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი დადის პეტრაში და ეს ვფიქრობ წაადგება ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაციას. რა კარგი ამბები მოგვიტანეთ. კი ბატონო, როდესაც ვინაიდან დავიწყე ჩვენ საზღვარ გარეთ არსებული ქართული ძეგლებით, ერთ-ერთი ესეთი ადგილი, რომელიც ჩვენთვის ყოველთვის აქტუალური და მნიშვნელოვანია, ტაო-კლარჯეთია. სამწუხაროდ დღეს იქ ჩვენ არ გვაქვს უფლება იურისდიქცია არ მსახურების მოხდათ იმის რომ ჩვენი ეპარქიაა, არამედ რაღაც იქ სავალალო მდგომარეობაში არსებული ძეგლების ისე რეაბილიტაციის როგორც ჩვენ გვინდა და იმ ფაქტებით როგორც იყო. ამ კუთხით რა ხდება თუ არის საუბარი თუ გაქვს მოლაპარაკებები რომ ჩვენც ვიყოთ ჩართული რომ ისე აღდგეს როგორც ეს კი ბატონო მაგაზე გავახსენებ საზოგადოებას 2017 წელს ოფიციალურად ხელი მოეწერა ბატონი მიხეილ გიორგაძის და კულტურის იქაური კულტურის მინისტრის შორის გაფორმდა ხელშეკრულება ისტორიული ხელშეკრულება, სადაც ძირითადი ადგილი კულტურის სფეროზეა ეს ხელშეკრულება, მაგრამ ძირითადი ადგილი უჭირავს კულტურულ მემკვიდრეობას. შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, სამუშაო ჯგუფში ვარ, ასე ვთქვათ, კონკრეტულად საექსპერტო ნაწილის ხელმძღვანელი მე, თვითონ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე ბატონ ლევან ხარატიშვილი, მინისტრის მოადგილე. ჩვენ სულ რაღაც 2 თვის წინ ვიყავით ბოლო ვიზიტი, რაც ჰქონდა თურქეთში. შევთანხმდით რომ სამუშაო გეგმა გაკეთდა ეხლა ჩამოდიან დაახლოებით აპრილის ბოლოს მაისის დასაწყისში ჩვენი თურქი კოლეგები ამ გეგმას ასე ვთქვათ ამ ხელშეკრულების დანართად ვაქცევთ ანუ გეგმაში იგულისხმება რა თუ როდის იწყებენ ისინი მაგალითად ოშკზე სამუშაოებს და ჩვენ რა ეტაპობრივობით ვერთვებით ამ პროცესში რა თქმა უნდა იყო შემთხვევა როდესაც იშხანზე ჩატარდა რეაბილიტაცია და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით რომ პროცესებში ჩართული ყოფილიყავით, მაგრამ ასე ვთქვათ, ორ ქვეყანას შორის ცოტა ასე ვთქვათ, ბიუროკრატიულად გაწერილი პროცესების გამო ბევრი ასე ვთქვათ, შეცდომები იყო დაშვებული, რომლის გამოსწორებაც დღეს უკვე შეუძლებელია. ამიტომ ჩვენ შევთანხმდით თურქეთის მხარესთან, რომ ოშკის რეაბილიტაციის პროცესში ვიქნებით მაქსიმალურად ჩართულები. და ამის მაგალითი იყო ზუსტად პარხალში მიმდინარე სამუშაოები, როდესაც მიდიოდა შარშანწინ და ჩვენი ექსპერტები ჩავიდნენ და ფიზიკურად მიიღეს მონაწილეობა მხატვრობის კონსერვაციაში სამხატვრო აკადემიამ. ანუ უკვე იმის მზაობა რომ ჩვენები იქ მონაწილეობდნენ ამისი არსებობს და იმედი გვაქვს რომ ოშკში ზუსტად ეს ხაზი ასე ვთქვათ შენარჩუნებული იქნება. და თან ნაშოვანი ოშკიზე დაიწყეს კვლევითი სამუშაოები, შესაბამისი აპარატურაა დამონტაჟებული, რითიც იკვლევენ მდგრადობას. და ამ ინფორმაციის გაზიარების, ასე ვთქვათ, გაზიარება იქნება ჩვენთან ყოველ მუდმივ რეჟიმში. ბატონო ნიკოლოზ, ის რომ საქართველოს წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას მშენებლობა იქნების აღდგენითი სამუშაოები იქნება თუ მოხატვითი, საბოლოო შედეგისთვის რას გვაძლევს? სტრა რეაბილიტირებული ანუ იქ არის გვაძლევენ იმის შესაძლებლობას რომ დატვირთვაზე მეკითხებით თქვენ ფუნქციურ დატვირთვაზე ჯერ არ გვაქვს საუბარი და ჩვენ ვერც გვექნება იმიტომ რომ ძეგლთადაცვითი პრინციპებით მივდივართ რაც ზუსტად მნიშვნელოვანი იყო რომ ძეგლთადაცვითი პრინციპებით რომ მიუდექით ამ საკითხს იქ გახსოვთ წინა პერიოდში ოშკის საკითხი ასევე ცოცხალი ასე ვთქვათ მუსირებდა მაგრამ გარკვეული რელიგიური საკითხის დატვირთვიდან გამომდინარე პროცესები შეწყდა მაშინ 2008-ში შესაბამისად ჩვენ ძეგლთადაცვითი პრინციპებს მიუდექით რომელიც გულისხმობს რომ ჩვენ რელიგიურ კუთვნილებებზე და ასე ვთქვათ მის შემდგომ ფუნქციურ დატვირთვებზე არ ვისაუბრებთ და ვერ ვისაუბრებთ ეს უფრო სხვა დონეზე იქნება გადასაწყვეტი და უფრო დიდი ხანგრძლივი პროცესი დასჭირდება ამას ვიდრე ჩვენ ასე ვთქვათ ძეგლთადაცვით ნაწილს. კი ბატონო გოს დაუბრუნდეთ ესე იგი ცოტა მოგთრო დარჩენილი საქართველოს ასევე ძალიან ბევრი ძეგლის რეაბილიტაცია ხდება უახლოესი რაც არის და მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე რას გამოყოფ თქვენ და რა აგორმეტის აღდგენა წელს ვამთავრებთ მუცოს რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს უკვე გაცოცხლებულია სოფელი ციხესოფელი მუცო წელსვე გავდივართ ბოლოსკენ ფინიშისკენ ეს არის ნოქალაქევის რეაბილიტაცია, უჯარმის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, ატენისიონი, მეტეხი, ანჩისხატის რეაბილიტაცია ეხლა გაგრძელდება. ძალიან მიჭირს ატენისიონი, გელაძე მიმდინარეობს სამუშაოები. თან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი ფონდი ქართუა, რომელიც ასე ვთქვათ, სახელმწიფოს დაფინანსების
დაახლოებით 150%-ით მეც აფინანსებს კულტურულ მემკვიდრეობას. შესაბამისად სია ძალიან შთამბეჭდავია, უბრალოდ მე გამიჭირდება ყველაფრის ჩამორთვა იმ მნიშვნელოვანი ძეგლების. მაგალითად იყალთოში შევდივართ წელს პროექტირების პროცესი იწყება, იყალთოსი ალავერდში ვმუშაობთ, ალავერდის ტაძარზე ვმუშაობთ, არქეოლოგიებზე ვმუშაობთ. ჩვენ მარტო საკულტოებს არ ვაკეთებთ, იცით რომ არქეოლოგიური გათხრების ფართომასშტაბიანი სპექტრი გვაქვს. 29 არქეოლოგიურ ექსპედიციას აფინანსებს სახელმწიფო, რაც მართლა ასე ვთქვათ პოსტსაბჭოთა პერიოდის შემდგომ ყველაზე დიდი გრანდიოზული ინვესტიცია არქეოლოგიაში. მუზეუმებს და მუზეუმ-ნაკრძალებს ვაკეთებთ. უფლისციხეში მუშაობა გრძელდება, ვარძიაში, ვანის ქვაბებში შევდივართ წელს. გარეთში იწყება გარკვეული აქტივობები საბერეებში. ასე რომ ყველაფერს რო დაასრულებთ, იმედი გვაქვს რომ კიდევ მოხვალ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და უკვე დასრულებულ პროექტებზე ვისაუბრებთ. დიახ, ბატონო ნიკოლოზ, რა მინდა გითხოთ, ეს ძეგლები, ძველი ძეგლები, რომელზეც თქვენ ვისაუბრეთ და შეიძლება მართლა ყველა ვერ ჩამოთვალოთ, რო არ გვიყოს. ყველა ექვემდებარება აღდგენას თუ არის საჭირო კონსერვაცია და როგორ ხდება ეს კონსერვაცია? ჯერ იწყებთ აღდგენას, მე აკვირდებით, მე აკონსერვებთ, რა პროცესია? ზოგადად პროცესი ძალიან რთულია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ინდივიდუალური მიდგომა უნდა ყველა ძეგლს. საერთოდ საერთაშორისო კონვენციებით 60%-ზე მეტი თუა შემორჩენილი მისი რესტავრაცია აღდგენა შესაძლებელია, 60%-მდე კონსერვაციას ექვემდებარება. შესაბამისად, ეს არის ძეგლის ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, არსებული ვითარებიდან, მასალა რა გვაქვს, ასე ვთქვათ, მისი აღდგენისთვის და ასე შემდეგ და არ დამოვიწყდეს სათხის მონასტერი, რომელიც ძალიან შეკითხვა და უცხოელებს არიან ჩართულები. რა თქმა უნდა, სათხის მონასტერი, რომელიც ერთ-ერთი საუკუნეს პროექტად შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ ამ მეთოდითაც ვაპირებთ წელს რეაბილიტაცია დაიწყოს. არც ერთ ძეგლზე არ ჩატარებულა, ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, თანამედროვე ტექნიკით, თან მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ავთენტურობის დაცვით. ეს, ასე ვთქვათ, უნიკალური პროექტი იქნება. ასე რომ მართლა ინდივიდუალური მიდგომა სჭირდება ყველა ძეგლს, რომელზეც ახლა გამიჭირდება კონკრეტულ ძეგლზე შემიძლია გიპასუხოთ. როგორც ვიცი, 197 ობიექტს მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი გასულ წელს. 197 ობიექტს მიენიჭა სტატუსი და ვიცი რომ თქვენ დაინტერესებთ. ძალიან მაინტერესებს ზოგადად როგორ ენიჭება ხოლმე ისტორიულ ძეგლს. დგება სააღრიცხო ბარათი, გამოიყოფა მისი ღირებულებები, გადის საბჭოზე და საქართველოს სააგენტო ანიჭებს, ანუ ჩემი ბრძანებით ენიჭება ძეგლის სტატუსი და მე ქვეყნდება საკანონმდებლო მაცნეში. თბილისის ტერიტორიაზე ჩვენი წარდგინებით საქართველოს მთავრობა ანიჭებს ძეგლის სტატუსს და ასევე არის კატეგორია, ეროვნული კატეგორია, რომელსაც ჩვენი წარდგინებით საქართველოს მთავრობა ანიჭებს მთელ საქართველოს ტერიტორიაზე, ეროვნულ კატეგორიას. მაგალითად, როგორც სვეტიცხოველი და ასე ვთქვათ, ზოგადად ღირებულებები. და როცა გვინდა რომ იუნესკომ-ს ეს პროცესი ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სოფლიო მემკვიდრეობის ნუსხის შესაყვანად აუცილებელია მთელი რიგი ნაბიჯების გადადგმა. ეს არის მენეჯმენტ, ანუ მართვის გეგმების მომზადება, კონსერვაციის გეგმების მომზადება, ზოგადად საკაცობრიო მარტო ძეგლის აღარ ენიჭება, აქ არის კულტურული ლანდშაფტი უნდა გამოყო, მისი დაცვის მექანიზმები უნდა კონდეს, საკანონმდებლო დონეზე აყვანილი ძალიან რთული დოკუმენტაცია დგება, რადგან ეხლა ჩვენ მუშაობთ ვარძია ხერთვისი ოლოდას მიმართულებით და გვინდა რომ ეს იყოს წარდგენილი, საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია და მე საქართველოს მთავრობა აგზავნის ჩვენი წარდგინებით ამ ყველაფერს სოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტზე, მე რა თქმა უნდა ჩვენ ვესწრებით და ბევრი დადებითი პასუხიც გვაქვს. ეს არამატერიალურში რა თქმა უნდა ჩვენ გარღვევა გვაქვს, ეხლა ხანს იცით რომ ქართული ჭიდაობა შევიდა სოფლიო მემკვიდრეობაში და ასე შემდეგ. კი ბატონო, არ შემიძლია არ კითხოთ ძეგლები, ისტორიული ძეგლები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომელზეც შეიძლება თვითნებურად ახორციელებს ვინმე რაღაც მიშენებას, შეკეთებას. ამ შემთხვევაში თქვენ ერევით იგებთ, შემდეგ ხდება დემონტაჟი, ახლიდან ახორციელება თუ ყოფილა შემთხვევა, რომ უკვე ისე მოხდარა თვითნებური ჩარევა, რომ დაზიანებული ძეგლი. რა თქმა უნდა, დაზიანებული სისხლისამართლებელი პასუხისმგებლობის საკითხის დაგვიყენებია და გამოძიებები არაერთ ძეგლზე მიმდინარეობს. ეს როგორც საკულტოს ეხება, არა საკულტოსაც. მაგრამ ძირითადად მაინც ვასწრებთ ხოლმე, ანუ ინფორმაცია შემოდის ყველა გზით, რაც შეიძლება ინტერნეტით იქნება თუ ინფორმაცია შემოდის, შესაბამისად ჩვენი ინსპექცია ძალიან სწრაფად რეაგირებს, პირველი ნაბიჯი არის გაფრთხილება, ვადის მიცემა გამოსწორების და შემდგომ თუ არ დაემორჩილება ამ პროცესს ჯარიმა და თუ გამოუსწორებელი ზიანია და მართლა ძეგლის განადგურების საფრთხე შეექმნა, უკვე სისხლისამართლებელი პასუხისმგებლობა. და ბატონო, როგორ ხდება ამ ძეგლების დაცვა? ერთია, როდესაც
აღადგენთ და მეორეა, როდესაც აღდგენილს იცავთ. იცით რა, ეგ სხვადასხვა მესაკუთრეებთან არის ზუსტად საკითხი, იმიტომ რომ ყველას ყავს თავისი მესაკუთრე. შესაბამისად იქ პასუხი შეიძლება კულტურული მემკვიდრეობის ექსყავდეს ერთი კონკრეტული პირველი ჩვენი ყველაზე დიდი მესაკუთრე ჩვენი საპატრიარქო, რომელიც პირდაპირ საკუთრებაში ფლობს ძეგლებს, ასევე კერძო სახლები, რომელიც ძეგლებია მესაკუთრეები ყავს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ასე ვთქვათ, ამ მომენტიდან რეაბილიტაციის მომენტის შემდგომ გარკვეულ პასუხისმგებლობას ვინაწილებთ სახელმწიფო და მესაკუთრე. აუცილებლად, რომ სახელმწიფო ფიზიკურად ვერაუვა ვერც ერთი ბიუჯეტის ასე ვთქვათ ხარჯზე და ადამიანების ხარჯზე, რომ ყველაფერი დაიცვა. ბატონო ნიკოლოზ, ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია, რასაც მე ვფლობ და მინდა თქვენ გადავამოწმოთ. ჩემი საყვარელი ქალაქის ქუთაისის ისტორიული ნაწილი შესაძლოა იუნესკომ აღიაროს კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლად. ეს რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად აქტუალურია და რამდენად სიმართლეა და შეიძლება თორე რომ ჩვენ მართლა ეჩვენებთ ფიქროსი ქალაქი ხელოვნებაში. ჩვენთვის ძალიან დიდი мотивация იყო რომ ამ პროცესისთვის ასე ვთქვათ დაგვეწყო ფიქრი, როდესაც სამწუხაროდ ბაგრატის ტაძარი იუნესკოდან დავყარგეთ. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ჩავრთეთ პოლონელი ექსპერტები. ამისთვის შეიქმნა ქართულ-პოლონური არქეოლოგიური მისია ქუთაისში, რომ სწავლობთ ქუთაისის ისტორიულ ნაწილს, ამ უძველესი ქალაქის ისტორიულ ნაწილს და ვაფასებთ შესაძლებლობებს. წელს ჩამოდიან ექსპერტები, რომლებიც შესაძლებლობას შეგვიფასებენ თუ რა კონტურებში შესაძლებელია ქალაქის წარდგენა იუნესკოსთვის. ამიტომ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, რომ გარკვეული ჩვენი ასე ვთქვათ თვალსაჩინო კომპენსირება მოვახდინოთ ბაგრატის ტაძრის დაკარგვის შემდგომ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი თემაა კიდევ და ყველაფერს ვერ ჩავტევდით ბუნებრივია, მაგრამ დაგვთქვენება რომ კიდევ მოგიწიოთ სხვა თემების სასაუბრად. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ, შეგახსენებ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონი ნიკოლოზ ანთიძე გვესაუბრებოდა. და ისტორიკოს გიორგი კალანდიას მიერ ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში განხორციელებული კვლევის შედეგებზე სიუჟეტი მოამზადა ელენა ვადაჩკორემ, ჩვენ ერთად შეგვიძლიათ ნახოთ. საქართველოს შესახებ უცნობ ინგლისურ ისტორიულ წყაროებს ხელოვნების სასახლის ხელმძღვანელმა გიორგი კალანდიამ ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში მიაკვლია და დიდი ხნის წინ შენახულ დოკუმენტებზე ასახულმა ამბებმა ხელახალი სიცოცხლეც შეიძინა. ორწლიანი პროექტი ჩვენი ქვეყნის შესახებ ნაკლებად ცნობილ ან დღემდე შეუსწავლელი დოკუმენტების გამოქვეყნებასა და სამეცნიერო მიმოქცევაში შემოტანას ისახავდა მიზნად. გიორგი კალანდიამ კვლევის შედეგებს ერთად მოუყარა თავი და დამსწრე საზოგადოებას გააცნო. ჩვენთვის ეს იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი სამეცნიერო მხარდაჭერა, როგორც რუსთავის ეროვნული სამეცნიერო ფონდიდან, ისევე უნივერსიტეტის მხრიდან, რადგან ბევრი ისეთი მასალა, რომელიც სამეცნიერო მიმოქცევაში არ შემოსულა არა და ძალიან საინტერესოა ჩვენი ქვეყნისათვის და თქვენ ამას ახლა ნახავთ, ძალიან მალე შემოვა სამეცნიერო მიმოქცევაში. ეს იძლევა მეცნიერების განვითარების კიდევ ახალ სტიმულს და უფრო დიდ პოტენციალს. გამოვა კრებულის სახით და ბევრი წყარო პირველად ითარგმნება და მეცნიერებს მიეცემათ საშუალება, რომ ამ წყაროებს გაეცნო. პროექტზე მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, როგორც სამეცნიერო კუთხით, ასევე ქართული კულტურის პოპულარიზაციის კუთხით, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ეს იყო ძალიან დიდი აღმოჩენა, როდესაც ბრიტანულ წყაროებში ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ქართული კულტურის შესახებ. პროექტი შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება. აღსანიშნავია, რომ ფონდის თანადგომით მუზეუმში უკვე ინახება ირლანდიის ეროვნული არქივიდან ჩამოტანილი ის მასალები, რომლებიც ინგლისის მეფეების საქართველოსთან დაკავშირებულ საიდუმლო დოკუმენტებს ეხება. ასევე შეიქმნა იმ ხელნაწერებისა და მინიატურების ციფრული ბაზა, რომელიც შუა საუკუნეების ევროპაში კოლხეთის ისტორიასა და მასთან დაკავშირებულ მითოლოგიურ სიუჟეტებს ასახავს. შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდი რამდენიმე მიმართულებით მუშაობს სამეცნიერო კვლევების დაფინანსებაზე. დღეს ჩვენ მოვისმენთ ანგარის ერთ-ერთი ჩვენი გრანტიორის, ცნობილი ისტორიკოსის გიორგი კალანდიას მიერ წარმოდგენილი ნამუშევრებთან დაკავშირებით. ის იმყოფებოდა ინგლისში, ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ძალიან საინტერესო მასალები აქვს ჩამოტანილი. გიორგიმ ძალიან ბევრი საინტერესო მასალა ჩამოიტანა. შეიძლება ითქვას, რომ უნიკალური მასალები, რომლებიც ამდიდრებს ჩვენს წარმოდგენას საქართველოს ისტორიაზე. მათ შორის არის რამდენიმე ისეთი დოკუმენტი, რომელიც ქართულ-ბრიტანულ ურთიერთობების კუთხით ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ახალ ფურცელს შლის. მასალის შემოტანა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორიის, ქართული კულტურის პოპულარიზაციისათვის და შესწავლისათვის.
უახლოეს მომავალში დაგეგმილია დადიანების არქივის, ბეჭდური ასლებისა და მე-16-მე-17 საუკუნეების უცნობი თეატრალური პიესების ჩამოტანა. 500-ზე მეტი დოკუმენტი ხელოვნების სასახლის მეცნიერთა ჯგუფის მიერ ითარგმნება, ქრონოლოგიურად დახარისხდება და წიგნად გამოისემა. გრძელდება ჩვენი გადაცემა, დაუბრუნდეთ პირდაპირ ეთერში მიმდევრ სტუმრებით. ჩვენ დავაანონსეთ გადაცემის დასაწყისში და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შენდობის დღეს ქვეყნის სხვადასხვა უნივერსიტეტების ახალგაზრდებმა მსვლელობა მოაწყვეს სამების საკათედრო ტაძრისკენ და უთმიდეს შეხვდნენ. თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის დამფუძნებლები ბატონი ვეზი გურგენიძე და ბატონი შოთა კეზერაშვილი. მოგესალმებით. დიდი მადლობა. და შენდობის დღემდე ასევე ეს ახალგაზრდები და რექტორები საპატრიარქოში ეწვნენ უწმინდეს და იქ გაჟღერდა რომ შენდობის დღეს იქნებოდა მსვლელობა. მოგვიყევით თქვენი ინიციატივის შესახებ. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. რაც შეეხება ცოტა შორიდან მოყვები ორგანიზაციის შესახებ გეტყვით. საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაცია დაფუძნებულია 11 სახელმწიფო კერძო უნივერსიტეტის მიერ. აქ გაწევრიანებულია 30-მდე უნივერსიტეტი და რაც შეეხება უშუალოდ მსვლელობამდე ჩვენ შეხვედრა ჰქონდა 5 მარტს საპატრიარქოში მის უწმინდესობასთან ილია მეორესთან. ამ შეხვედრაზე სტუდენტებმა იყო სტუდენტური თვითმმართველობების წარმომადგენლები, როგორც აღნიშნეთ რექტორები, ასევე ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა და იყო გაჟღერებული სტუდენტების ინიციატივები, მათ შორის იყო სურვილი, რომ სტუდენტებს ჰქონოდა მსვლელობა სამების დიდ საკათედრო ტაძრამდე, სადაც ყველა სტუდენტს შეიძლებოდა მიეღო მონაწილეობა ამ მსვლელობაში და პატრიარქი დაუცავდა იქ მისულ ახალგაზრდებს. მსვლელობა ძალიან მალევე ჩატარდა ამ შეხვედრიდან 5 დღეში, ანუ 10 მარტს უკვე მსვლელობა გაიმართა. ეს მსვლელობა ძალიან მასშტაბური იყო, ძალიან ბევრმა სტუდენტმა მიიღო, 1000-ობით სტუდენტი მონაწილეობდა ამ მსვლელობაში და კარგად გამოჩნდა ახალგაზრდების და სტუდენტების ჩართულობა, ნახოთ მაღალი იყო. ჩვენ კაცში ვხედავთ ახლა. კი ბატონო. ძალიან ბევრმა სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა, იყვნენ რეგიონებიდან ჩამოსული ახალგაზრდები, იყვნენ ქუთაისიდან, გორიდან, ახალციხიდან და ძალიან ბევრი სტუდენტისთვის იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეს მსვლელობა და უშუალოდ პატრიარქის დალოცვა და უშუალოდ შენდობის კვირას იყო. როგორ შეხვდა ამ ინიციატივას მისი უწმინდესობა? შეხვედრაზე ძალიან კარგი შეხვედრა გამოგვივიდა უწმინდესობასთან. ამ შეხვედრაზე ძალიან საინტერესო საუბარი შედგა ჩვენ შორის, ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები მივიღეთ და პატრიარქმა გაუსვა ხაზი იმ მნიშვნელოვან ფაქტს, რომ ესეთი შეხვედრები ახალგაზრდებს შორის უნდა აღდგეს საპატრიარქოში და უფრო მეტად უნდა იყვნენ ახალგაზრდები ჩართული და კონტაქტი უნდა ჰქონდეთ უშუალოდ პატრიარქთან და ამის ზაობა არის საპატრიარქოს მხრიდანაც და ჩვენ დარწმუნებული ვართ მომავალშიც გაგრძელდება. ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი ადამიანს უნდა პატრიარქთან შეხვედრა, პატრიარქი ემოცია კურთხევის მიღება, ეს ბუნებრივია თავისთავად, მისი პერსონალიდან, მისი მწყობრობიდან გამომდინარე. თუმცა მისი უწმინდესობის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზანი და ყველაზე დიდი სიხარულია, როცა მის ხმას ერი ისმის, განსაკუთრებით ახალგაზრდებს მიმართავს ხოლმე. ერთი როდესაც ამდენი ადამიანი, ათასობით სტუდენტი მიბრძანდნენ სამებაში, ძალიან მრავალრიცხოვანი შეხვედრა იყო ასევე საპატრიარქოში, მაგრამ თუ აქვთ გააზრებული მათ, რომ ეს შეხვედრები იმართება, იმიტომ რომ მათ ეს გაიზიარება, რაც პატრიარქი მათ მოუწოდებს. რომ ეს არ იყოს უბრალოდ შეხვედრა შეხვედრისთვის, ესთან მისვლა, ბედნიერი 5 წუთი და შემდგომ გამოვედით და გამოვედით ცხოვრება იგივენაირად. ნუ რა თქმა უნდა, ზოგადად ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოისმინოს სწორედ პატრიარქის რჩევა და არიგებები, ვინაიდან ვინც ამ ადამიანის პიროვნებას იცნობს, ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს არ არის უბრალოდ ჩვენი სარწმუნოების ლიდერი მხოლოდ. ეს ადამიანი არის, რომელმაც შექმნა ეპოქა. ამბობენ ხოლმე, რომ ოჯახის რო არ შეუქმნიაო, მაგრამ ცოტანი არიან ესე. მე პირადად და ჩემს გარშემო ბევრი ადამიანი ამჯერად თვლის, რომ ეს არის ადამიანი, რომელმაც მოიცვა მთლიანად ჩვენი თანამედროვეობა და მსგავსი ნიჭის, მსგავსი ასე ვთქვათ, გამორჩეულ თვისებებს მქონე ადამიანები ნამდვილად იშვიათობაა და ნამდვილად იშვიათია ჩვენს რეალობაში. აქედან გამომდინარე, ამ ადამიანის აზროვნებას სჭირდება კომპლექსური მიდგომა, იმიტომ რომ არ შეიძლება მხოლოდ უბრალოდ გვესმოდეს და ვიგებდეთ. მისი ნათქვამის გადააზრება სჭირდება გარკვეული დრო, სჭირდება გარკვეულ ასპექტებში ჩაცდომა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ მის მიერ დასმული აქცენტები, რაც ყველაზე საინტერესოა პირადად ჩემთვის, ყოველთვის არის იმ, ასე ვთქვათ, თანამედროვე გამოწვევებთან, ასე ვთქვათ, ზუსტ კავშირში, რომელიც რეალურად არსებობს. სწორედ მისნაირი ადამიანების რჩევები უნდა გაითვალისწინონ ახალგაზრდებმა და სწორედ აი იმ არს უნდა ჩაწვნენ. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო
მისი მიმართვა ახალგაზრდებისადმი შენდობის წირვის შემდეგ, როდესაც მან გაამახვილა ყურადღება, რომ სწორედ ახალგაზრდებმა უნდა შეუნდონ პირველ რიგში ერთმანეთს. კარგად ხვდებით და კარგად გვესმის, რომ მოხშირდა კონფლიქტები, მოხშირდა ასე ვთქვათ გაუგებრობა სწორედ ახალგაზრდებში. რეალურად ახალგაზრდობა, სტუდენტობა იმის გარდა რომ არის ქვეყნისთვის მომავალი, წარმოადგენს გარკვეულ პასუხისმგებლობა. ეს არის ის სეგმენტი, რომელმაც უნდა გადადგას ზუსტად ის ნაბიჯები, რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენს ქვეყანას. ამიტომ ამ რეალობაში ასეთი ადამიანის მოსმენა და ასეთი ადამიანის ნათქვამის გადააზრება ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და გარკვეულწილად სწორედ ეს იყო ჩვენი ინიციატივის საწყისი, ეს იყო ჩვენი სურვილი, რომ სწორედ პატრიარქისგან მიგვეღო მოსაკურთხევა და რჩევა დარიგება. კი ბატონო, სხვადასხვა მე ვესწრებოდი ამ შეხვედრას და ბოლო პერიოდში იშვიათად მინახავს პატრიარქი, როდესაც ამდენი ხანი მიმართავდა დაახლოებით 9 საათი ომის სიტყვა და ბოლო პერიოდში არ არის. ეს იმას მეტყოლებს, რომ ძალიან დაინტერესდა ამ საკითხი და ბუნებრივია ამას ბევრი რჩევა ქონდა თქვენთან. გარდა ამისა, ამ გამეფებული ათეიზმის ფონზე ახალგაზრდების ესეთი ინიციატივები ძალიან სასიამოვნოა. კი ბატონო, გარდა იმისა, რა თქვენ ძალიან თრო იქნება შეხვედრები საპატრიარქო სათარი, პატრიარქის სათარი, თავად თქვა რომ აღდგება შეხვედრები, ცნობილი ხუთშაბათი შეხვედრები, რომელიც ქონდა ჯერ კიდევ წმინდა კალისტრა და შემდგომ პატრიარქმა აღადგინა და ისევ იქნება. რა ინიციატივები გაქვთ კიდე? იმიტომ რომ იქ თქვა, მათ შორის რექტორებმა დაგიჭირეს ხარი და როგორც ვიცი, ყველა უნივერსიტეტია ჩართული ამაში. რა არის მთავარი მიზანი ის გამოწვევა რაღაც გაერთიანდი თვითმმართველობები, სტუდენტები და რა არის თქვენი მთავარი მიზანი ამ შეეკრებების და ამ რაღაცა გაერთიანების? დიახ, მართლაც მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო და ამ შეხვედრაზე როგორც თქვენ ბრძანეთ გაჟღერდა ასევე რამოდენიმე ინიციატივა, მათ შორის გამოყოფდი ერთ-ერთს და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით და ზოგადად ამ შეხვედრამ ძალიან ბევრი სტუდენტის დაინტერესება გამოიწვია და ძალიან ბევრი სტუდენტი გააერთიანა, როგორც თქვენ ნახეთ ამ სრულობამაც. ერთ-ერთი მათგანი ჩემი აზრით არის მნიშვნელოვანი, აღდგეს იმ სხვადასხვა საქართველოს მასშტაბით, სხვადასხვა ეპარქიებში, სხვადასხვა მონასტრების აღდგენით სამუშაოებში ახალგაზრდების სტუდენტების ჩართვა და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვფიქრობთ ამ ზაფხულს გაემართება სხვადასხვა მონასტერში აღდგენით სამუშაოებზე და ეს ხელს შეუწყობს კიდევ უფრო მეტად ახალგაზრდების ამ ეკლესიის ცხოვრებაში ჩართულობას. კი ბატონო, როგორც ვიცი, ასევე რაღაც თანხმარებებზე იყო საუბარი, სხვა გაჭირებულებთან რაღაც და შეგიძლიათ, ხო? კი, ჩვენ გვაქვს ახლა უნივერსიტეტებში მიმდინარე რამდენიმე პროექტი, მათ შორის საქველმოქმედო აქციები, მაგრამ გეგმავთ ამ ორგანიზაციის ფარგლებში უფრო მასშტაბურად ჩავატაროთ ჩვენ მსგავსი საქველმოქმედო ღონისძიებები. ახლა გვაქვს მიმდინარე მარტის თვეში გვაქვს სისხლის დონაციის კვირეული, ყველა უნივერსიტეტში ტარდება სისხლის უანგარო დონაცია და ძალიან ბევრი მასშტაბურ და საინტერესო პროექტს გეგმავთ საპატრიარქოსთან ერთად. თუ არის ჩართული ამაში ყველა უნივერსიტეტი, ყველა უმაღლესი სასწავლებელი, თუ არის რომლებიც ჯერ არიან და აქ შესაძლებელია რომ მოგმართონ და ჩაერთონ. კი ბატონო, ანუ ჩვენი იდეა, როდესაც ამ ორგანიზაციას ვქმნით, იყო ის, რომ ჩვენი პროექტები, ის სიკეთეები, რაც ზოგადად ახასიათებს სტუდენტურ თვითმმართველობას, ყოფილიყო უფრო მასშტაბური და უფრო გადამდები. აქედან გამომდინარე, ყურადღება გავამახვილეთ რეგიონებზე, იმიტომ რომ თბილისში უმაღლესი სასწავლებელი და კერძო სასწავლებელი ძირითადად ყველა ჩართულია. თუ ვინმე არ იყო ჩართული აქამდე, უკვე ნახა რამხელა შედეგი აქვს ამ ერთობას და ყველა ცდილობს რომ მაქსიმალურად ჩაერთოს. აღსანიშნავია ის, რომ ბათუმიდან ჩაერთო რამოდენიმე აჭარის რეგიონიდან, რამოდენიმე უნივერსიტეტი, ქუთაისიდან, გორიდან, სამცხედან და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ალბათ აბსოლუტურად მთელ რეგიონს და მთელ ქვეყანას მოვიცავთ ამ ორგანიზაციაში. ძალიან კარგი. იცით რა მაინტერესებს? თქვენ გაქვთ ორგანიზაცია, სადაც რაღაც გარკვეულ ინიციატივებს გააჟღერებთ და მე გინდათ რომ ეს ყველაფერი შედგეს, მაგრამ თვითოულ თქვენს ინიციატივას როგორ ეხმაურება სტუდენტთა და ჯგუფები, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ადამიანია, ხო? მათ შეიძლება არ იყვნენ ესე გულმხურვალე მართლმადიდებლები, შეიძლება იყვნენ ათეისტები, შეიძლება სხვა რელიგიის წარმომადგენლები. ზოგადად როგორ ხვდებიან თქვენს ესეთ ხშირ შემთხვევაში რელიგიურ წამოწყებებს? პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ჩვენი ინიციატივები არის ძალიან მრავალფეროვანი და მრავალი კუთხით, ამიტომ ეს არ არის მხოლოდ რა თქმა უნდა მართლმადიდებელ სტუდენტებზე ამ შემთხვევაში გათვლილი, მაგრამ ერთ ამაზე გამომახვილებდი აუცილებლად ყურადღებას. ვფიქრობ, რომ ის რაც ჩვენ დავაანონსეთ და რაც ჩვენ განვახორციელებთ, ძალიან მასშტაბური იყო და აი ამ კუთხით კარგი იქნებოდა ეს რომ უფრო მეტად გავრცელებულიყო და ძალიან კარგია რომ თქვენთან გვაქვს საშუალება ვისაუბროთ ამას. მე ვადევნებ თვალყურს სატელევიზიო სივრცეებს და გარკვეულწილად ამდენად დიდი საქმე არის რომ ან ვისურვებდი რომ უფრო მეტად გაპიარებულიყო საზოგადოებაში ის კი ბატონო, იმიტომ რომ არა, რაღაც გარკვეული ხარდაჭერა არსებობდა, მაგრამ ვისურვებდი რომ მეტი იყოს, იმიტომ რომ
კარგი იქნებოდა თუნდაც უფრო მეტ სტუდენტს გაეგო ამ მსვლელობის შესახებ და იმის შესახებ რომ მათ დაუცავს საქართველოს პატრიარქი ილია მეორე. თქვენ რამდენი გასულიყავით და გეთქვათ კრიტიკული აზრი საპატრიარქოზე, დამიჯერი არ ჩამოხვიდებით არც ერთი საინფორმაციო თემ და ყველა შოუში იქნებოდა. კი ბატონო, ნამდვილად. საკმარისია აქეთ, ყველა არ დაინტერესდა. და რაც შეეხება ათეის, სამწუხაროდ არის ეს ტენდენციები გარკვეულ სახით შეინიშნება. ყველას თავისი აზრი აქვს, შეუძლია რომ კონდეს ეს აზრი, მაგრამ უნდა აღიაროთ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს უფრო დიდ მოვლენასთან, ვიდრე უბრალოდ ადამიანია და ვიდრე უბრალოდ ადამიანის აზროვნება, აქ საუბარია საქართველოს პატრიარქთა უწმინდესობა მეთარის ილია მეორეზე. აქედან გამომდინარე, ამ მსვლელობაში მონაწილეობის მიღებას ისურვებდა ნებისმიერი აღზრდობის, ნებისმიერი აღსარებლობის და ნებისმიერი შეხედულების ადამიანი. და მასთან შეხვედრის მერე ძალიან ძნელია ათეიზმზე იფიქრო ადამიანს. ნუ ყოველას მისი ნება, ბუნებრივია, არც პატრიარქი და არც არავინ არ მოუწოდებს უნეს გინდა თუ არა იყავი მართლმადიდებელი ეკლესიური. და როგორც მე დამჭერს დაბეჭდილება ყოველ შემთხვევაში ამ შეხვედრაზე თავად პატრიარქისგანაც, მთავრობისგანაც და თქვენგანაც აქ არ იყო შეხვედრა, აუცილებლად რაღაცა ეკლესიაზე და სულიერების საუბარს აქ იყო, გაცვლა აზრების თქვენი ინიციატივა და პატრიარქის მხრიდან არანაირი ძალდატანება ყოფილა ეკლესიის ეროვნულზე, ეს არჩევია პატრიარქის თავისთავად, ვინც მას იცნობს და მოусმენია. აქ უფრო სხვა რამე იყო ახალგაზრდობის სწორი ორიენტირება და სტუდენტობის საპატრიარქოს და პატრიარქის ხარდაჭერა ჩვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი. თავისთავად ძალიან. იცით რა მაინტერესებს? გოგონები რამდენად არიან ჩართულები აი ამ აქტივობებში? არიან. აი ხლა რო თქვენთან ერთად გოგონა რო არ მოვიდა, ცოტა გული დამწყდა. ნუ გოგოები თქვენს ორგანიზაციაში ბევრი გოგოები ყავთ. ჭარბობენ. არა, კარგი. უბრალოდ არ ვიცოდი ხო ორი ბიჭი ვარ წარმოდგენილი გოგოც უნდა ყოფილიყო გადაცემაში. შემდეგში გოგოს გამოვუშვებთ, მაშინ ძალიან ბევრი გოგონა არის ჩართული ჩვენ საქმიანობაში. ჩაწერებზეც ნახეთ ძალიან ბევრი გოგონა მიდის ჩვენი ასე პატრიარქთან შეხვედრაზე ძალიან ბევრი გოგონა იყო და რაც გამოყოფდი არის მნიშვნელოვანი ის რომ ეს მსვლელობა ნათლად აჩვენებდა ახალგაზრდების სურვილს და ახალგაზრდების აზრს და ვფიქრობ პატრიარქოს საკურთხევით ეს სისტემატიური სახეს მიიღებს, ყოველ წელს ჩატარდება და უფრო მეტი სტუდენტი და ახალგაზრდა შემოგვიერთდება ამ საქმიანობაში. წარმატება გვინდა გისურვოთ თქვენ ორგანიზაციას, მნიშვნელოვანი საქმეა, ბუნებრივია, ენთუზიაზმი, რომელიც თქვენ გაქვთ, მიგისურვებთ, რომ ეს გაჯასახდეს, კიდევ უფრო გაძლიერდეს და ყველა სასწავლებელი, ყველა სტუდენტი ამ მიზნით გაერთიანდეს, რომ რაღაც სწორი ორიენტირება იყოს, რომ წარადგება ქვეყანას და ბუნებრივია თქვენ სწორად აღნიშნეთ სტუდენტების და ახალგაზრდობის ხმა იყო გადამწყვეტი და იქნება ყოველთვის, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ძალაა და მნიშვნელოვანია, რომ ეს ძალა სწორად იყოს წარმართული ქვეყნის განვითარებისთვის. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, რომ ესეთ კარგ საქმეს აკეთებთ. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის დამფუძნებლები რეზი გურგენიძე და შოთა კეზერაშვილი. დიდი მადლობა ბატონებო. ლეგენდარულ ანსამბლ რუსთავს 50 წელი შეუსრულდა, საიუბილეო წელი აქვს, ბუნებრივია ჩვენ ულოცავ და ვიდრე სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, ნახოთ მუსიკალური ნომერი ანსამბლ რუსთავის შესრულებით და შემდგომ უკვე სტუმრები ჩვენს ეთერში.
ჩვენს გადაცემას. ჩვენ მოვისმინეთ ანსამბლ რუსთავის მიერ შესრულებული ბრწყინვალე სიმღერა, ბრწყინვალე შესრულებული და ეს სიმღერა შემოგთავაზეს იმიტომ, რომ ლეგენდარულ ანსამბლს 50 წელი შეუსრულდა საიუბილეო წელი და სიამოვნებით წარმოგიდგენს ანსამბლის დამაარსებელი, დამსახურებების დამსახურებული მოღვაწე, ბრწყინვალე ელოდბარი და ადამიანი ბატონი აზრო ერქომაიშვილი და ანსამბლ რუსთავის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ნატროშვილი და გილოცავ პირველ რიგში იუბილეს 50 წელი, ნახევარი საუკუნეა, შეიძლება ხა ისტორიულ წესს ეჭვეს 50, მაგრამ 50 წელი ჩართული ამ საქმეში უდიდესი ძალის ხმევა. ბატონო აზორ, თქვენ საზოგადოება გიცნობთ და ძალიან გაფასებთ, მაგრამ ერთი განსაკუთრებული თვისება ეს არის თქვენი საოცარი თანამდებობა და უბრალოება და მე როცა მომისმენია თქვენ ისე იძახით ხოლმე რაღაცა, კი რაღაცა ტექსტ შეუსაბამი მუსიკა, რაღაც ანსამბლი, თვითონ რაღაცა საქმე ქენეთ, ეხლა მე როცა ავიყვანე და ეს რა შრომასთან არის დაკავშირებული ამდენი სიმღერის აღდგენა, იცით რომ ჰამლეტ გონაშვილი, რომელიც ჩვენთვის დღეს არის რაღაცა ფენომენი და ბულბული ქართული სიმღერის თქვენი დამსახურება და თქვენი აღმოჩენა ბევრმა შეიძლება არ იცის. აი ხაც ისე ვიცი რომ ამაზე თქვენ არ გიყვართ საუბარი, მაგრამ ეს უნდა ითქვას. როგორ შეიქმნებოდა ანსამბლი რუსთავი 50 წლის წინ როგორ დაიწყეთ? იმ პერიოდისთვის ქართული ხალხური სიმღერა ნაკლებად პოპულარული იყო. 60-იანი წლებიდან მაშინდელ საკავშირში და ცხადია იქიდან საქართველოშიც შემოვიდა დასავლეთ ევროპის ეგრეთ წოდებული პოპ მუსიკა, რომელსაც დაეწაფა ხალხი და ამიტომ მაინდა-მაინც ხალხურ სიმღერას არ აქცევდნენ დიდ ყურადღებას. მოგეხსენებათ იმ დროინდელი პოლიტიკური ვითარება, კომუნისტური კავშირის კომუნისტების საზოგადოების იდეოლოგიური მძიმე მანქანა, ოლიმპიადები, სადაც ერთადაც სიმღერები იყო პარტიაზე, მთავრობაზე, შრომაზე, რაღაც ესეთი უბრალო წემსური შრომის რაღაც ესეთი გათანამედროვე კეკელა და მარო რაღაცები აი ესეთი სიმღერები და ჩვენი ხალხური სიმღერები ოდოია, ესეთი ნადურები, ჩაკროლო, ხასანბეგურა, ესენი ნაკლებად სრულდებოდა, უბრალოდ ვერ სრულდებოდა. არ იყო ანსამბლები. იყვნენ შიგადაშიგ, ესე იგი, გამოცდილი ლოტბარები ახერხებდნენ მარტო, რომ ამ პარტიაზე სიმღერებს და რაღაცაზე რომ იმღერებდნენ, ეგრეთ წოდებულ სავალდებულო სიმღერას მე შეაპარებდნენ აქედან. ჩაკროლო სანკახურ მრავალჟამიერს რაღაცა ოლიმპიადას მე მახსოვს ძალიან პატარა ვიყავი ლომიძეს და ამუზაშვილის მიერ შესრულებული თელავის გუნდიდან ფირუზ მახათელაშვილი ხელმძღვანელობდა შესრულებული მრავალჟამიერი ეს დღემდე ითვლება საუკეთესო ვარიანტად, საუკეთესოდ, მაგრამ ეს როგორ ხდებოდა კიდე გეუბნე შეფარულად. ხო, შეაპარებდნენ იმებს. შეაპარებდნენ. პირველი ძურა ხალხური სიმღერებისა წინ წამოწევისა ერთადერთი ანსამბლი იყო სახელმწიფო ანსამბლი, რომელსაც სხვადასხვა ისინი ხელმძღვანელობდნენ გრიგოლ კოკელაძე, ვარელიან ცაგარეიშვილი, გრიგოლ ჩხიკვაძე, შემდეგ ანზორ კავსაძე და ასე შემდეგ ეს ერთადერთი სახელმწიფო სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი, რომელსაც ანზორ კავსაძე და კიდე ჩამოთვალე სხვანი ხელმძღვანელობდნენ. ესე იგი დადიოდნენ მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით და ჰქონდათ გეგმა 150 კონცერტი წელიწადში და ეს იყო რომელიც ერთადერთი უწევდა ქართულ ხალხურ სიმღერას პოპულარიზაციას. თუმცა იქაც რეპერტუარში აუცილებლად იყო ჩასმული ესეთი სიმღერები. 1957 წელს ჯანსუ კახიძემ შექმნა ანსამბლი შვიდკაცა. მაშინ კონსერვატორიის სტუდენტი იყო კიდე და ეს ანსამბლი წარსდგა სტუდენტთა და ახალგაზრდობის მე-6 მსოფლიო ფესტივალზე მოსკოვში. და ამ ანსამბლმა ფურორი მოახდინა, დიდი ოქროს მედალი დაიმსახურა, ისეთი კომპეტენტური ჟიურის და აფასებდა მათ ხელოვნებას, როგორც იყო ფილიპ ჟერარი. ჟერარ ფილიპში არ აგერიოთ, ფილიპ ჟერარი ის კომპოზიტორი მუსიკოსი იყო. ასე ტიტოს კიპა, სოფლიოს ვარსკვლავი საოპერო ხელოვნების იჯდა იქ, მე სხვა შორის ახალგაზრდა გახდით მაშინ და მახსოვს დავესწარი იქ, შევიპარე და როგორ მოახერხე არც ვიცი და დავესწარი ამ იმას კასინჯოს. აი ესენი აღფრთოვანებული იყვნენ და დიდი ოქროს მედლები გადასცეს ჩვენს შვიდკაცას. შემდეგ ამ შვიდკაცამ გზა გაუყვალა ჯანსუ კახიძის ხელმძღვანელობით ევროპაში ხალხურ სიმღერას. ეს იყო პირველი გასვლა აი ასეთ დონეზე. შემდეგ წამოვიდა ანსამბლი გორდელა კონსერვატორიდან, სადაც ჩვენ სტუდენტებმა ეს ანსამბლი გავაკეთეთ, იქ იყო თემურ ქერხუშვილი, გომარ სიხარულიძე, თამაზ ანტყულაძე, ბადრი თოიძე და სხვები კიდე და თქვენი მონამორჩილიც მათ შორის. ამ ანსამბლმა მალე მოიპოვა პოპულარობა, რატომ? ძირითადად იმიტომ, რომ ავაჟღერეთ ხალხური სიმღერები, რომელიც მანამდე არ ჟღერდა და მით უმეტეს კონსერვატორიაში და
ბაბუა ჩემი არტემ ერქომაშვილი ცოცხალი იყო მაშინ და იმას შეგვასწავლა საგალობლები, დიახ, საგალობლები. აი საგალობელი გამოვიტანეთ და მან შეიძლება ეთქვა შეძრა ქართული საზოგადოება, რომ მანამდე არ იყო ცნობილი ეკლესიაში, თუ გავვილიდით თვინმე ეკლესიასთან აფიქსირებდნენ იმ წუთში. აფიქსირებდნენ და მეორე დღეს გაზეთში იქნებოდა ვინ გვარცხენს და ფოტო იმის როგორ ესა და ეს კაცი იყო ეკლესიასთან, სიონთან მაგალითად. აი ესეთ მდგომარეობაში ვიყავით. და ესე იგი ამ გორდელამ დიდად გაუთქვა სახელი მაშინ ჩვენს საგალობლებს. პირველი გორდელამ გამოიტანა სამსჯავროზე. თუმცა ამას მოყვა მე მთელი რიგი უსიამოვნებები, ამაზე აღარ გავაგრძელებ, დრო ამდენი არ გვექნება ალბათ. და ამის შემდეგ წამოვიდა რუსთავი სწორედ. 1968 წელია. ახალფეხადგმული ხალხური სიმღერების პოპულარიზაცია მოდის ანსამბლის შვიდკაცა ჯანსულკახიძის შემდეგ გორდელა და მე იყო რუსთავი, რომელმაც წარმოაჩინა მაღალ დონეზე ხალხური სიმღერები. ამ პერიოდს დაემთხვა ის რომ მე სოფლიოს სხვა არქივებში უკვე დავიწყე ძებნა ჯერ მოსკოვიდან ძველი ჩანაწერების და თავი მოუყარე ამ ჩანაწერებს. მანამდე საქართველოში შევაგროვეთ ფირფიტები ამ უნიკალური ჩანაწერებისა და ფირფიტებიდან ვსწავლობდით. ცოტა ხანს ბაბუა უკვე არტემი აღარ იყო ცოცხალი, მაგრამ დავდიოდით რეგიონებში ვიწერდით ძველი მომღერლებიდან სიმღერებს ნოტებზე და შემდეგ ვასწავლიდით ამ რუსთავს. ამ გზით აღვადგინეთ რამდენიმე ათეული სიმღერა მაშინ და რუსთავი მალე გახდა პოპულარული. მასთან რუსთავთან ერთად მომღერლებთან ერთად მოცეკვავეთა ანსამბლი შეიქმნა პარალელურად, რომელსაც ხელმძღვანელობდა აცგანსვანებული უნიჭიერესი კაცი რეზო ჭოხონელიძე და სხვათა შორის ანსამბლი რუსთავი არ შეიძლება არ ვთქვათ მაშინდელი კულტურის განყოფილების გამგის რუსთავის კულტურის განყოფილების გამგის რეზო მორჩილაძის ინიციატივით შეიქმნა. სახელიც მან დაერქვა სხვათა შორის ქალაქის სახელი, ახალგაზრდა ქალაქი იყო რუსთავი მაშინ. შემდეგ მოცეკვავეთა ანსამბლთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ პროგრამა და მალე დაიწყო ჩვენი მოგზაურობები ჯერ საბჭოთა კავშირში და მერე უცხოეთში და მალე მოვიპოვეთ პოპულარობა. შემდეგ ცეკვას ხელმძღვანელობდა რეზო ჭოხონელიძე 82 წლამდე 1980 შემდეგ ფრიდონ სულაბერძე ჩაუდგა სათავეში და დღემდე ასე მოვიდა საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი, ასე ქვია. 50 წელი მე გავხდით ამ ანსამბლის ხელმძღვანელი, დამფუძნებელი და მარსებელი და როგორც შემეძლო ისე გავამართლე. მოვიარეთ სოფლიოს 80-ზე მეტი ქვეყანა, ჩავიწერეთ 900-ზე მეტი სიმღერა, ბევრი შეხვედრები ჰქონდა გამოჩენილ პიროვნებებთან და ასე შემდეგ და 50 წელი რო შემოსულდა მე ბატონ გიორგის ჩვენს აღზრდილს გადავაბარე სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტი. ამ იუბილეებთან დაკავშირებით ეს არის 50 წელი ამ წიგნში. 50 წელი 400 ქართული ხალხური სიმღერა. ეს სიმღერები ორი ტომია, შეიძლება თქვა სიმღერები და ჩანაწერები და ინფორმაცია რუსთავის შესახებ. კი ბატონო, მოკლედ აქ შეიძლება 50 წელს გაეცნოთ როგორც ხმოვანი, ისევე ტექსტური, ასე ვთქვათ, მასალით. ბატონ გიორგი, აი ბატონო მანზურმა თქვა, რომ მე გადავაბარო ჩვენ ახლოსო, თქვენ გიცნობთ რა თქმა უნდა საზოგადოება როგორც მომღერალსაც, ბუნებრივი ახლა უკვე სამხატვრო ხელმძღვანელს. ძალიან მცირედ ისაუბრო ბატონო მანზურმა, როგორც შევიდა და თავისთავად ესე გაგვით ახსენა, რა თქმა უნდა, როგორც მას ახასიათებს ხოლმე, თუმცა ვიცი წყვილიდან ამ გამოგი როგორია, ზოგადად ქართული ფოლკლორის ეს რო არსებობს, ეს ალბათ აწილეულზე დაჭირდება ამის შესწავლას. თქვენ არაერთ წარმატების მონაწილე ხართ ამ ანსამბლის მათ შორის სოფლიოს სხვა ქვეყნებში, აი როგორია ხოლმე მოხმაურება და საერთოდ რა შეგრძნება როდესაც გახარ სცენაზე და საზოგადოებას განსაკუთრებით ცხოეთში ან რამდენიმე საათში სიმღერის წარმოუდგენის კულტურას. შენს იმ ფასეულობა, რომელსაც ჩვენ ვამაყობთ სოფლიოში და ვამაყობთ ძალიან თავაზეულად. რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში მოგესალმებით და ეს არის დიდი სიხარული იმისი, რომ და დიდი განცდა, რომ ჩვენ ვართ პირველ რიგში ქართველები და ესეთი ძველი კულტურა გავაჩნია. ის დიდი ნაშრომი დღევანდელ დღეს რაც არის წარმოდგენილი, ეს არის დიდი შრომა ანსამბლ რუსთავის და ამასთან დაკავშირებით ბატონმა აზორმა ბრძანა, რომ ის პირველი თაობიდან დაწყებული დღემდე წარმოდგენილია დღევანდელ ანთოლოგიაში. რაც შეეხება თქვენ რო ბრძანეთ კონცერტებთან დაკავშირებით, ეს არის რაღაც სასწაული, როცა უცხოელები გაფართოებული თვალებით, დიდი სმენადობით გვისმენენ და ჩვენ წარმოვადგენთ საგალობლებს, წარმოვადგენთ იმ სიმღერებს
რომელიც პროგრამაში არის ხოლმე ხშირად შეტანილი საწესჩებულებო სიმღერები. ეს არის რაღაც სასწაული რა ფაქტიურად. ყოველთვის ანსამბლი რუსთავი იმსახურებს დიდ დაშს, წარმატება ძალიან დიდი არის და ჩვენ ბედნიერები ვართ ყოველთვის როცა წარმოვადგენთ ქართულ კულტურას. ბატონო ანზორ, არ შეიძლება არ ვახსენოთ პირველი თაობა, რომელთაც შეიქმნა ეს ანსამბლი. მე ჩემს პატარაობაში მახსოვს ტელევიზიო ჩანაწერები, მაშინ პატარა ვიყავი, მაგრამ ბაბუაზარია მოყვარდა ხალხური სიმღერა და მახსოვს ეს იყავი ხომ თქვენ უძღვებოდით და არ შეიძლება ჰამლეტ გონაშვილი ვახსენოთ, ხომ? აი ეს პირველი თაობა იყვნენ როგორ შეკრიბეთ, ესენი ზოგი უკვე ცნობილი მომღერალი იყო, ზოგი იყო და ჰამლეტის აღმოჩენა, იმიტომ რომ ჰამლეტი რო არა თქვენ შეიძლება ჩვენ არ ვცოდნოთ. ესე იგი, თავიდან როგორც მოგახსენეთ კორდელას შემდეგ მე რუსთავში კონსერვატორია დავამთავრე და გამანაწილეს რუსთავში სამუშაოდ. მუსიკალურ სასწავლებელში იქ ამ დროს მუშაობდნენ გენომუჯირი, საგუნდო სადირიჟორო ქონდა დამთავრებული ჯუმბერ ყოლბაია, გაიო ზარაბაშვილი, ესეთი რუსთავის პირველი თაობა და სასწავლებელში ჯერ როგორც იწყება ხოლმე. თავიდან არ ვფიქრობდით, დავიწყეთ ეს სუფრაზე. ერთი პირველი ხმა, ერთი მეორე დანარჩენი ბანები და კარგად ავეწყეთ. მე იმდენად სასიამოვნო დღელოდ რომ მე ვიფიქრეთ რომ მოდი კიდე მივამატოთ ხალხიდან მოიწვიეთ რამდენიმე კაცი ესე იგი დამატებით ომარკელ ლაპტრიშვილი მოვიდა ჩვენთან ჰამლეტი თავიდან არ იყო ტარიელონაშვილი გაიო ზარაბაშვილი მოგახსენეთ აზირი ბოჭოიძე იყო ასეთ იური კახნიაშვილი და დავიწყეთ ისე რეპეტიციები უბრალოდ ჯერჯერობით ხო მაგრამ მე აღმოჩნდა რომ სერიოზულად ვღეროდით თურმე უკვე და საქმე მით გათავდა რომ რამდენიმე თვის შემდეგ რუსთავში რაღაც ღონისძიება ჩატარა და ამ ღონისძიებაზე გამოგიყვანეს და რამდენიმე სიმღერა გვამღერეს და კონცერტს დაესწრო ბატონი ოთარ თაქთაქიშვილი რომელიც ახლოს იყო ძალიან ანსამბლ გორდელასთან მეც უყვარდი დიდი კაცი იყო დიდი კაცი ძალიან დიდი კომპოზიტორი და იშვიათი კულტურის მინისტრი კონცერტის შემდეგ გათავდა დამიძახა გადამკოცნა მომეფერა და მითხრა რომ კაცო გორდელა კი წამოხვედი მაგრამ მიდი ახლა მაინც ეს გააკეთე ეს ანსამბლი კარგად მართლაც შევდექით სერიოზულ მუშაობას მოიწვიეთ ჰამლეტ გონაშვილი და ჰამლეტი მაშინ სახელმწიფო ანსამბლში გამოდიოდა კავსაძესთან მაგრამ იქიდან წამოვიდა რაღაც მოხდა ხო რაღაც მოხდა არ ვიცი და წამოვიდა და ჩვენ შევთავაზეთ ირაკლი მათიკაშვილი იყო ჩვენთან მაშინ ირაკლი მეგობრობდა ჰამლეტთან მე არ ვიცნობდი შევთავაზეთ და იქ სახელმწიფო ანსამბლში სხვათა შორის ძალიან ცოტა ზღეროდა დაიგვიანეს რაღაცა კიდე ცანგალა და გოგონას მგონი სოლოს და თვითონ ძირთადად ძალიან განათლებული კაცი იყო შესანიშნავი მოსაუბრების უცოდა ძალიან კარგად და მიყავდა კონცერტები მაგას განსაკუთრებით რუსეთში როცა მოგზაურობდნენ ჰამლეტს მიყავდა და სიმღერით ნაკლებად ვღეროდა იქ მოვიწვიეთ და რომ მომღერე რამდენიმე სიმღერა მე მივხვდი რომ ამ კაცის დასაკარგი არის ხომერად და იმ პერიოდში გამოცხადდა კონკურსი სამამულო ომის დამთავრების 70 წელია 45 წლიდან რამდენია 25 წელიდან მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით ტარდებოდა ღონისძიებები, კონკურსები, რაღაცები და საქართველოშიც გამოცხადდა კონკურსი ომის თემაზე შექმნილი საუკეთესო სიმღერისა და საუკეთესო მომღერლებისათვის. ვიფიქრე და ავიღე ერთი ძველი მელოდია იყო, ესეთი შინმოუსლელოს არ ერქვა მაშინ. ავიღე აუტირალი თვალები ასე იყო, რაღაც ინტონაცია გავდა ძალიან და მიუსადაგე გიორგი ლეონიძის ცნობილი ლექსი შინმოუსლელოს სადახარ. გავაკეთე ეს ვარიანტი, არანჟირება გავუკეთე გუნდისთვის და ვასწავლე ჰამლეტს. მაშინ ტელევიზიით იყო ეს კონკურსები გამოვედით და ვიმღერეთ ეს სიმღერა და შინმოუსლელო სადახარ შენ ხომ თბილისი გიყვარდა და იმდენად ლექსი ხომ არაჩვეულებრივია მართლა გიორგი ლეონიძე, აი ახლაც მაჟრიალოს მოხსენდება და ჰამლეტმა რო ეს სიმღერა შეიძრა საქართველოს, ესე იგი მე ასეთი წარმატება არ მახსოვს. მაშინ არ იყო ეს ტელეფონები, არ იყო ასეთისა. მოდიოდა წერილები, ასობით, ათასობით. ითხოვდნენ რომ რუსთავმა იმღეროს, ჰამლეტ გონაშვილმა იმღეროს აი ეს სიმღერა, შინმოუსლელო სადახარ და ყველა მისწავლა, მთელი საქართველო ამღერდა, ყველა ამას ვღეროდა, მაგრამ ჰამლეტი ერთადერთი იყო მოგესალმებით. ამის შემდეგ უკვე მივხვდი რომ ჰამლეტზე უნდა გადამეწყო რეპერტუარი და მთელი რუსთავის რეპერტუარი გადავაწყო ჰამლეტზე. ვასწავლეთ, ვამღერეთ
კახური სიმღერები, ქართკახური წინწყარო, ოროველა, დაიგვიანეს მოგეხსენებათ, შენ ბიჭვანაგურელო, რომელი ერთი ჩამოვთვალო, მე ასევე არანჟირებით გავუკეთე რამდენიმე სიმღერა, რომელიც მას ხალი გადმოდგა ბანზე და ხოხლის ხელმძღვანელზე ესა კიდე რამდენიმე სიმღერა შემდეგ ვახუშტი კოტეტიშვილის საღამოებიდან გამომდინარე გავაკეთეთ თუ ასე ტურფა იყავის. ამან ესე იგი იფეთქა ძალიან და ხამლეთი გახდა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მომღერალი. სამწუხაროა რომ დღემდე დიდხანს ვერ იცოცხლა და კიდევ ბევრი ლამაზი სიმღერა და ასევე სამწუხაროა რომ ჩვენ დრო ამოიწურა, მაგრამ დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და დაგიტესტოროთ უდიდესი სიყვარული ჩვენი ტელევიზიის დარწმუნებულია ჩვენი მაყურებლით და განსაკუთრებით თქვენ ბატონო აზურ და ანსამბლ რუსთავს და ჩვენი ტელევიზიის საშუალებით ეთერი იქნება მუსიკალური ნაწილი გადაცემა ყოველთვის ადვართ ვისაუბროთ თქვენზე. გისურვებთ წარმატებებს და კიდევ მრავალ ნაყოფიერად შემოქმედებულ. დიდი მადლობა მოწვევისათვის და მინდა მოგახსენოთ რომ აი ამ კრებულს საპატრიარქოს ბიბლიოთეკას უთო გადავცემთ. უღრმესი მადლობა ძალიან ფასეული საჭიროა. წარმატებებს გისურვებთ ბატონი აზურ ერქომაშვილი და ბატონი გიორგი ნატრიშვილი გახდნენ ჩვენი სტუმარი ანსამბლ რუსთავის საიუბილეო წელს საუბრობდით რუსუდან გეგიაძე და კახა მიქიაშვილი ეხლა წესით კაი მრავალ ჟამი ერთად მშვიდობებობთ, მაგრამ იქითი დამშვიდობებით დავჯერდებით. ნახვამდის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.